მოგესალმებით. მშვიდობისა ყველას მოგესალმებით. დღეს 5 მაისია, დილის ხის ნახევარი და პირდაპირ ეთერში ერთლოვნების დილა. თქვენთან ერთად, რა თქმა უნდა, ტრადიციულად ვართ რუსუდან გეჯაძე და გეგინებს იძლევით ყველას ბედნიერ დღეს გისურვებთ. დილა, მშვიდობისა ყველას ბედნიერ და მშვიდობიან დღეს გისურვებთ. წელს საინტერესო გადაცემა მოგვალოდება გეგი, თუმცა მოდევნა ხეჭერ საეკლესიო კალენდარი და გავიგოთ, ვისი ხსენებს დღეს საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ავტოკეფალური ეკლესია და რამდენიმე წამში გადაცემის ანონსი დაგეგმებით. ხუთმაის წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია მოიხსენიებს ღირს თეოდორე სიკეოდის, წმინდა მოციქულებს ნათანაელს, ლუკას და კლიმენტის, ღირს ვიტალის. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო. ამინ. ყველას გილოცავთ დღევანდელ დღეს, რაც შეეხება გადაცემის ანონს. ნათლობის საიდუმლოს შესახებ ვისაუბრებთ გადაცემის პირველ სტუმართან ერთად. ჩვენი სტუმარი იქნება საირმეზე მდებარე წმინდა გრიგოლ ხანძთელის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური მღვდელი იაკობ მუჯირი. გადაცემის მეორე ბლოკში ჩვენ სამედიცინო თემაზე ვისაუბრებთ. ჩვენი სტუმარი იქნება მედიცინის დოქტორი ვერიკო ბაზიარი, რომელიც ჩილთა ზუზუთი კვების მნიშვნელობის შესახებ ვისაუბრებს. ტრადიციულად 14 მაისს ღვინის კლუბის ორგანიზებით ახალი ღვინის ფესტივალი 2022 გამართება. თემაზე უფრო ვრცლად ისაუბრებენ ფესტივალის ორგანიზატორი ნათია გაჩეჩილაძე და მეღვინე რეზი ცეცხლაძე. და გადაცემის ბოლოს ჩვენ ჯანსაღი ცხოვრების წესის შესახებ ვისაუბრებთ. ჩვენი სტუმარი იქნება ტანმოვარჯიშე და ტელეწამყვანი ქეთი ხაჭიაშვილი. და აუცილებლად უნდა ვნახოთ ამინდის პროგნოზი, როგორი ამინდი იქნება დღეს საქართველოში და დაუბრუნდებით სტუმართან ერთად. დროებით. დებით ეთერში სტუმართან ერთად. ჩვენი სტუმარია საირმეზე მდებარე წმინდა გრიგოლ ხანძთელის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური მღვდელი იაკობ მუჯირი. დიდი მშვიდობისა ქრისტე აქვს გამამა იაკობ. დღეს დაესწარით. დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. ნათლობის საიდუმლოს შესახებ უნდა ვისაუბროთ. იახ. ერთ-ერთი უმთავრესი საიდუმლოა იმ შვიდი საიდუმლოდან, რასაც ასრულებს ეკლესია. რას ნიშნავს ნათლობის საიდუმლო? ამ კითხვით დავიწყებ და რატომ არ აქვს უფლება მოუნათლავ ადამიანს მიიღოს ქრისტიანულ ღვთისმსახურებებში მონაწილეობა და საიდუმლოებში? ლიტურგიკული ერთობის ისავს. დიახ. მადლობა კითხვისთვის. სანამ ჩვენ უშუალოდ საიდუმლოება შევეხებოდეთ, მნიშვნელოვანი აღინიშნოს ის, რომ რას ამბობს ამის შესახებ თავად ქრისტე.
ნებისმიერი სწავლება იქნება ეს დოგმატი, დოქსა, მამათა გარდამოცემა, ზეპირსიტყვიერი გარდამოცემა, თუ სწავლება ფასობს იმით, თუ რამდენად არის კავშირში ქრისტესთან და მით უმეტეს სახარებისეულ სწავლებასთან. ამ შემთხვევაში ნათლობის შესახებ სწავლება არის უშუალოდ უფლისმიერ ნაუწყები და არ შეიძლება რომ უპირველეს ყოვლისა ამას არ შევეხოთ. მნიშვნელოვანია ასევე ის გარემოებაც, თუ როგორ წარმოთქვა უფალმა, ვისთან წარმოთქვა ეს სწავლება ნათლობის შესახებ. ამის შესახებ ჩვენ კაფიო სწავლებას გადმოგვცემს იოანე ღვთისმეტყველი, ეს არის იოანეს სახარების მესამე თავი და მნიშვნელოვანია ეს საუბარი იმითაც, რომ მხოლოდ და მხოლოდ იოანეს სახარებაში მესამე და მეოთხე თავში ჩვენ გვხვდება ქრისტეს უწყება და ქადაგება ერთ ადამიანთან. ეს არის პირველი, რომელსაც ჩვენ დღეს შევეხებით, საუბარი ნიკოდიმოსთან, პირობით სახელდება ბიბლეისტების მიერ. მეორე არის სამარიტელ დედაკაცთან საუბარი. აი ეს ორი მაგალითი ჩვენ გვაჩვენებს იმას, რომ ქრისტე თანაბრად არის დამაშრალი და მქადაგებელი ერთ კონკრეტულ ადამიანთან, ასთან თუ ათასთან. ასე რომ ეს არის ერთ-ერთი სამოძღვრო ღვთისმეტყველების ერთ-ერთი მკაფიო მაგალითი, როდესაც სასულიერო პირი წირავს, შეიძლება წირვაზე პირობითად იყოს 10 ან უფრო ნაკლები სოფლებში და რაიონებში, შეიძლება იყოს ესეთი შემთხვევა, რომ 10-ზე ნაკლები ადამიანი დგეს წირვაზე და შეიძლება იყოს 1000 ადამიანი, მაგრამ ქადაგება წარმოითქმება იგივე გულმხურვალებით, იგივე მონდომებით და იგივე ასე ვთქვათ მეცადინეობით, როგორი მაგალითი ჩვენ გვაჩვენა უფალმა. ამიტომ მნიშვნელოვანია ეს, რომ ერთ ადამიანს აუწყებს ამას და ეს ერთი ადამიანი არის ნიკოდიმოსი, როგორც იოანე ღვთისმეტყველი ამბობს, და ის იყო მთავარი მეზვერე, უბრალოდ მთავარი ფარისეველი და მოძღვარი ჰურიათა და ესე იესუისა მივიდა ღამე, არის ნაუწყები. რატომ მიდის ღამე? ესაა ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით მრავალი შემთხვევა, როდესაც ქრისტეს მიმდევართა სიმრავლის გამო ქრისტესადმი უჩდებათ შური და ძალიან ბევრ ადამიანს ამის გამო პრობლემა ექმნება. განსაკუთრებით თუ რომელიმე რელიგიურ პარტიას ან სექტას მიეკუთვნებოდა ადამიანი, ან მით უმეტეს თუ შესაკრებლის წევრი, ანუ სინაგოგის მრევლის წევრი იყო, ასე ვთქვათ პირობითად, ეს ადამიანი აუცილებლად დარჩებოდა აი ამ კედლებს მიღმა. ამიტომაც მათ შორის იყო შიში, რომელიც სახელდებული არის მახარებლის მიერ, რაითა არა განასხან კრებულისაგან. ეს ნიშნავს იმას, რომ მათ ეშინიათ სამრევლოს მიღმა დარჩენისა, თუ კი ქრისტესთან აშკარად დაფიქსირდებიან. ამიტომაც ჟულში განსწავლული და მოძღვარი ადამიანი, მიუხედავად ამხელა ცოდნისა, თუ თანამედროვე ენით ვიტყვით, ეს ადამიანი არის მოძღვარი და თეოლოგი ამავდროულად. ანუ მან ზედმიწევნითი ცოდნა უნდა ატარო საკუთარ თავში ნებისმიერ უწყებასთან და სწავლებასთან დაკავშირებით, მათ შორის ნათლობასთანაც, მაგრამ მან ეს არ იცის. მისთვის ახალია მოძღვრება ქრისტეს მიერ ქადაგებული, ამიტომაც მიდის ჩუმად და ღამე და ეკითხება მას, თუ რა არის მეორე ჩობის საიდუმლოება. და ბევრი სიტყვა მიგება არის აი ამ უწყებაში, ამ ტექსში ნახსენები, თუ რას ეკითხება ნიკოდიმოსი, მაგრამ ერთ-ერთი არის მისი აღიარება, როდესაც იგი ამბობს, რომ მოძღვარო, რაბი, უצყი რამე თუ ღმრთისა მიერ მოსულ ხარ, ანუ უფლის ხელია შენზე, საღთომადლით მოქმედებ შენ, ეს აშკარაა. და რის საფუძველზე ამბობს ამას? ამბობს იმას, რომ რასაც ჩვენ აღასრულებ, რასაც ჩვენ ქადაგებ და რასასწაულები ჩვენ მიერ აღსრულდება, შეუძლებელია რომელიმე ადამიანმა გააკეთოს ეს, თუ კი მასთან არ იქნება ღმერთი. ანუ ნიკოდიმოსმა იცის, რომ ქრისტე მართალია, არ იცის, რომ ადამიანად მოსული ღმერთია, მაგრამ ქრისტე რომ საღთომადლით მოქმედებს, ასე ვთქვათ, მისი თვალთახედვით და მადლის გარეშე რომ ამის აღსრულება შეუძლებელია, ამას აღიარებს. და შემდეგ ეკითხება, თუ როგორ არის შესაძლებელი მეორედ შობა. აი ამ სიტყვებს იგი გებულობს პირდაპირ მნიშვნელობით და ამბობს, რომ როგორაა შესაძლებელი პირობითად ზრდასრული ადამიანისათვის დაბრუნდეს დედის წიაღში და დაიბადოს მეორეჯერ. ამას პირდაპირ მნიშვნელობით ეკითხება იგი, უკვე თუ ვითარ ხელაწიფების კაცსა ბერსა შესულა წიაღთა დედისათვის ისასა და შობად მეორედ. ასე ჟღერს იგი ძველ ქართულად აი ეს სიტყვები. და უფალი მას ეუბნება, შენ მოძღვარი ჰურიათაი ხარ და ესე არა უწყი, ანუ შენ სხვებს ასწავლე, სხვას განსწავლე, მოძღვრა, ფარისეველთა რიგებში ხარ.
და ქვიამ ასე ვთქვათ მათი мама და მოძღვარი და თეოლოგი ხარ თუ თანამედროვენი თვითყვი და ეს როგორ არ გესმის. მაგრამ ამას ეუბნება იმის გამო, ჩვენ ვიცით რომ სხვა მრავალ შემთხვევაში იქნება ეს სამარიტელი თუნდაც ერთთან გადაგებული უწება იქნება თუ მრავალთან ყოველთვის უფალი ანუგეშებს, ყოველთვის განსწავლებს. აი მაგალითად მეორე საკითხავში, როგორც უკვეთთ მეოთხე თავში, სამარტელ დედაკაც უფრო ძიმეზნეობრივი მდგომარეობა აქვს. მას ყავს ყავდა ხუთი პარტნიორი, ასე ვთქვა, თანამედროვენით და არც ერთთან არ ქონია კანონიერი ქორწინება. და უფალი მას ძალიან რბილად ელაპარაკება და ეუბნება, რომ ხუთ ქმარ გესხნეს შენ, ანუ ხუთი პარტნიორი ყავდა შენ და ახლა რომელიც ყავს, არც ისა შენი ქმარი. ნახეთ როგორი რბილი დამოკიდებულება ქრისტესი ასეთ ადამიანთა. ხოლო ადამიანი, რომელიც ერთქორწინებაშია, ჟულს იცავს, რომელიც განსწავლულია, სინედრიონის წევრი არ არის, მაგრამ ფარისეველია, ასეთ ადამიანს უფრო მკაცრად ეუბნება, რომ როგორ შენ ჟულის მოძღვარი ხარ და ეს როგორ არის? იმიტომ რომ ფარისევლები იყვნენ განსაკუთრებული ამპარტავნების მქონე ადამიანები. ისინი, ასე ვთქვათ, უჟიდნენ სხვას რელიგიური მოტივაციით სიკვდილს ჟულის თანახმად. აი, როდესაც მიყვანილია ქრისტესთან ადამიანი, რომელიც ცხადად დააპყრეს მუშებასაზე და მათ სურთ, რომ ქრისტემ გამოუტანოს მას ჟულის თანახმად ჩაქოლვა, ჩაქოლვის მსჯავრი. დიახ, სიკვდილი. და ქრისტე ამას არაკეთებს. ქრისტე ამბობს, რომ ვიც უცოდველია თქვენ შორის, პირველად მან ეს როლს ქვა. ასე რომ ამ ადამიანებს ჭირდებოდათ, ამ კატეგორიის ადამიანებს, ასეთ რელიგიურ ადამიანებს ჭირდებოდათ დამდაბლება და მერე უფალი ასწავლის თუ რა არის სულიერი შობა, რომ ეს არ არის პირდაპირ მნიშვნელობით გასაგები აქტი, ასე ვთქვათ, მეორეჯერ დაბადება ხორციელი გაგებით და ხორცისაგან შობილი ხორცია, სულისაგან შობილი სულია, ქრისტე განუმარტავს მას და მერე აუწყებს სწორედ იმ საიდუმლოებას, რაც არის სწავლებითად ეკლესიაში ნათლობასთან დაკავშირებით. ეს აუცილებელი იყო, რომ გვეთქვა, რომ თავად უფალმა გააჟღერა ერთ ადამიანთან საუბრის დროს და ეს არის მკაფიო მაგალითი, როდესაც უფალი გვაუწყებს ნათლისღების საიდუმლოების შესახებ თავად სახარებაში. ეს არის კონკრეტულად იოანეს მესამე თავი. мама яков а цамси როეუბნება რომ აღნიშნავთ ერთხელ ნათლობას ნათლისღებასა აღიარებთ ერთ ნათლისღებას ამ მოსატევებლად წოდვათ აი რა შემთხვევაში არის შესაძლებელი აი ვიცით რომ ადამიანი ინათლება ერთხელ იწმინდება წოდვებისაგან რა შემთხვევაში არის შესაძლებელი და როდის ხდება ეს როდესაც ადამიანი ინათლება მეორედ და არის თუ არა ზოგადად შესაძლებელი მეორედ მონათლა ადამიანის რა თქმა უნდა მეორეჯერ რომ მოინათლოს არა მეორეჯერ არ ინათლება ადამიანი და ძალიან საინტერესო კითხვაა ესე იგი პირველი როდის უნდა მოინათლოს ადამიანი ამასთან დაკავშირებით საუკუნეების მანძილზე ეკლესიაში ეკლესიის წიაღში იყო სხვადასხვა მოსაზრება პირველ ხანებში თვით იმპერატორი კონსტანტინეს დროსაც კი იყო ამგვარი შეხედულება რომ ადამიანი უფრო მეტად ზრდასრულ ასაკში ინათლებოდა აი მაგალითად ჩვენ ვიცით სახარებიდან რომ ქრისტემ ნათელიღო თავად იორდანეში იოანესაგან და ეს მოხდა 33 წლის ასაკში. ანუ როდესაც მას ჰქონდა ასაკი სისრულე და ქრისტეს კვალდაკვალ ქრისტიანები ამ ასაკში ინათლებოდნენ. იყო შემთხვევები, როდესაც უფრო უგვიანდებოდათ ნათლისღება აი ამ მოტივაციით, რაც მრწამში იყო, რომ მოსატევებელად წოდოთ, ანუ ასე ვთქვათ, ისინი ასე გამოდიოდათ ყოველ შემთხვევაში, აგროვებდნენ ჯერ წოდოს. და მე ცხოვრების ბოლოს, ანუ ცხოვრების მეორე ნახევარში, ასე ვთქვათ, განწმენდილები აპირებდნენ უფლის წინაშე წარდგომას. აი ეს დამოკიდებულება შეიცვალა დროთა განმავლობაში და სხვადასხვა თანამედროვე ადამიანები ამას აპროტესტებენ და არის ესეთი აზრი, რომ უფრო მართებულია ნათლისღება გააზრებულ ასაკში, ბავშვმა მიიღოს გადაწყვეტილება, ასე ვთქვათ, ან შეიძლება საერთოდ უარი თქვა ამ ნათლობაზე, როდესაც იგი გაიზრდება უკვე თავის პოზიციას ჩამოაყალიბებს. ეს არის ერთგვარი მსჯელობა, რომელიც, რა თქმა უნდა, ლოგიკურია და გონისმიერია, ვერ ვიტყვით რომ უგონოა და გონს გამოცლილია, მაგრამ სულიერი გაგებით აბსოლუტურად მოუხელთებელია და სულიერი მნიშვნელობით ასე არ არის და ვერ დავეთანხმებით ამაში და რატო? იმიტომ რომ აი ეს სწავლება რომ ადრეულ ასაკში უნდა მოინათლოს ბავშვი უშუალოდ მომდინარეობს წმინდა მამისაგან, რომელსაც ჰქვია გრიგოლ ღვთისმეტყველი. რა თქმა უნდა, ყველა წმინდა მამა თითქმის ნათლისღების საიდუმლოებას ეხება, მაგრამ
კაფიო სწავლება ამასთან დაკავშირებით წმინდა გრიგოლ ღვთისმეტყველის და საღვთისმეტყველო ტრაქტატებში ხვდება ჩვენ და იგი ამბობს რომ ნუ დააყენებთ ყრმას ამას საღვთო მადლისაგან და რაც შეიძლება მალე და ვიცით რომ არის ტრადიცია მე-40 დღეს ნათლისღებისა გრიგოლ ღვთისმეტყველი ამბობს რომ შეიძლება მე-40 დღემდეც კი მოინათლოს ადამიანი რა თქმა უნდა ჩვენ ვიცით შემთხვევები როდესაც პირობითად შეიძლება ბავშვს ემოქრებოდეს ჯანმრთელობის პრობლემა კონდეს და რაიმე ემუქრებოდეს. ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, იმ დღესვე შეიძლება მოინათლოს ბავშვი, მაგრამ ამ შემთხვევის და ამ გამონაკლისის გარდა გრიგოლ ღვთისმეტყველი ამბობს, რომ რაც შეიძლება უფრო ადრე უნდა დაემკვიდროს მათი სულიწმიდის მადლი და რაც შეიძლება უფრო მალე უნდა მოინათლოს ბავშვი. ასე რომ საუკუნების განმავლობაში, როგორც უკვე ვთქვით, იყო შეხედულება სხვადასხვა გვარი და საბოლოო ჯამში ადრეული ნათლობა ეკლესიის სისავსემ ჯერი ჩინა მართებულად და აქედან გამომდინარე ჩვენ ადრეულ ასაკში არათუ ასაკში რამოდენიმე დღეების ადამიანებსაც ბავშვებსაც კი ვნათლავთ ამის გამო. განსაკუთრებულ განსაკუთრებულში რუსულიდან განსაკუთრებულ შემთხვევებზე ისაუბრეთ ასე ვთქვათ. ექსტრემალური შემთხვევები. აი მინდა გკითხოთ ამასთან დაკავშირებით, აი როდესაც ოჯახის წევრი გარდაიცვლება და ბავშვი მოუნათლავია, ხშირად ხდება ისე რომ აი აუცილებლად 40 დღის გასვლამდე უნდა მოინათლოს ბავშვი. ეს რამდენად არის აუცილებელი და სწორი არის თუ არა ეს მიდგომა? იცით, ასეთი მიდგომა არის იმ ოჯახებში, რომლებიც ეკლესიის წიახში ახლოს არ არიან, ანუ ეკლესიის წიახში არ არიან, ასე ვთქვა და ეკლესიასთან. ანუ შეიძლება ეს ეკლესიური არის. ახლოს არ არიან. შესაბამისად აი ეს აზრი მათში შემთხვევითად არ არის. ეს აზრი ერთგვარი შიშნეულია მათ შორის, ანუ ეშინიათ ამის დარღვევისა და თუ დაუშვათ აი ამ პერიოდში ბავშვს არ მონათლავენ, ასე ვთქვათ, სიმშვიდეს კარგავენ. ეს ერთი მხრივ სარგებლის მომტანია, იმიტომ რომ რომარა ასეთი გარემოება და ახლობელი თუ ოჯახის წევრი ადამიანის გარდაცვალება, ისინი დღისწესრიგის რიგში საერთოდ არ დააყენებდნენ ბავშვების ნათლობას. იმიტომ რომ მათ შორის არის ძალიან ბევრი წარმართული და არაქრისტიანული мотиваცია ნათლობის აღსასრულებლად. მაგალითად, უცხო ქვეყნიდან უნდა ჩამოვიდეს ნათლია, უნდა იყოს ძალიან დიდი ტრაპეზი, ანუ ქართული სუფრა. და ამას შესაბამისი ღონისძიება ჭირდება და თუ კი ეს გარემო პირობები არ არის, მაშინ ეს ყოველივე არის გადადებული აი ამ განსაცდელამდე. ამიტომ თუ კი ამ დროს მაინც მონათლავენ ბავშვს და არ დააყენებენ, როგორც რიგოლ ღვთისმეტყველი ამბობს, სულიწმინდის მადლს ბავშვისაგან და არ იქნება დიდხანს მონათლავი ბავშვი, კარგია. ანუ мотиваცია მათი არასწორია, მაგრამ თუნდაც ამ გარემოებაში გადადგმული ნაბიჯი, რომელიც ნათლისღებისკენ არის გადადგმული, ყოველ შემთხვევაში მისაღებია. მამა ეკო, როგორი იყო ნათლობის რიტუალი თავდაპირველად და მერე დროთა განმავლობაში როგორ შეიცვალა, როგორ შეერწყა სხვადასხვა კულტურებს, ტრადიციებს? აი თქვენი ხარ ბრძანეთ, რომ საქართველოში ცოტა სხვანაირად ვიცით ამ ყველაფრის აღნიშვნა, ხო, რაღაცა ფინანსურად წელში გამართოს ველოდებით, რომ რაღაც დიდი ტრაპეზი გავშალოთ, იგივე მაგალითად ადამიანი რომ გარდაიცვლება, აუცილებლად ხშირად ხდებოდა ხოლმე ადრე, ახლა ალბათ აღარ ხდება მსგავსი რაღაცები ჩემ ბავშვობაში, გარდაცვლილი ადამიანის ოჯახშივე ხდებოდა ხოლმე იქვე ნათლობა, რაღაც ესეთი ბევრი სახის პირობებში, ბევრი სახეობა იყო, მოკლედ ალბათ ძალიან შორს იყო ეს რეალური ნათლობისგან, მაგრამ აი დაახლოებით მსგავს რაღაცას აკეთებდნენ ხოლმე. აი როგორ იცვლებოდა ეს ნათლობის რიტუალი დროთა განმავლობაში და როგორი იყო და როგორი გახდა დღეს? აი სახში ნათლობას რაც შეეხება, საბჭოური წყობა იყო ამის მიზეზი, იმიტომ რომ შეიძლება დაუშვათ რაიონში ყოფილიყო სულ 2-3 სასულიერო პირი, რომელიც ძალიან შორს იყო დაუშვათ აი ამ სახლისაგან, სადაც იყო გარდაცვალებული ადამიანი, იქ ბავშვების წაყვანა ვერ ხდებოდა, ამიტომ აიაზმის წყალს აკურთხებდა იქ წესისაგების შემდეგ და სახლშივე აღესრულებოდა ნათლობა. ასევე ჯვრის წერებიც აღსრულებულა სახლში, ეს იმის გამო, რომ დაუშვათ შეიძლება ტაძარი ყოფილიყო დაკეტილი ან ფარულად აღსრულებულიყო საიდუმლოება, იმის გამო რომ სასულიერო პირი და თავად ამ საიდუმლოების აღსრულებელი ადამიანი იყო დევნული აი ამის გამო. ძალიან ბევრი მიზეზი იყო ამისა.
რამდენად კანონიკური იყო ეს ყველა? კანონიკური რა თქმა უნდა იყო და მადლი მოქმედებდა, იმიტომ რომ სადაც კი ფორმულა წარმოითქმება, რომ ნათელს იღებს სახელით მამისათა, დაძისათა, დასულისა, წმიდისათა, იქ ყოველთვის ნათლობა არის სწორი და მართებული. არის შემთხვევები, როდესაც აი უფრო მძიმე შემთხვევებია, მაგალითად საქართველოში დაფიქსირებული და სხვაგანაც, როდესაც ადამიანი არ იყო სასულიერო პირი, უბრალოდ ეცვა მსგავსად სასულიერო პირისა, ქონდა წვერი და არ იცოდნენ მისი ხელდასხმის, ასე ვთქვა, წარმომავლობა, რომელმა ეპისკოპოსმა დაასხა ხელი. ესეთი ადამიანი კონკრეტულ რაიონში შეიძლება ათეულ და ასეულ ბავშვს ნათლავდა ბჭყალებში და ეს ნათლობა არ იყო ნათლობა. აი ეს უფრო მძიმე შემთხვევა. ამ შემთხვევაშიც აქვს გამოსავალი ეკლესიას, არსებობს ესეთი ფორმულა, ასეთი ეჭვის მქონე მშობლების შვილებს ჩვენ ნათლავთ თავიდან და ვამბობთ ამგვარ სიტყვას: უკუე თუ არა ნათელღებულ არს, ანუ თუ კი მონათლული არაა და ნათლავთ თავიდან, ცხებთ მირონ, ცხებთ ზეც, ხდება შთაფლო, ანუ ყველაფერი თავიდან აღესრულება და თუ ასე ვთქვათ მონათლულია, მაშინ სულიწმიდის მადლი თავანებულია და დამკვიდრებულია ისედაც, ხოლო უკუე თუ არა, ანუ თუ კი ნათელღებული არა, მაშინ მოინათლება ამ შემთხვევაში. ასე რომ გამოსავალი ყოველთვის არსებობს. მნიშვნელოვანი არის ის, რაც თქვენ ახსენეთ, და ერთი პატარა მუხლია აი ამ მნიშვნელოვნებას ძალიან ბევრ, ასე ვთქვათ, მხარეს წარმოაჩენს ერთი პატარა მუხლი ამ მნიშვნელოვნების შესახებ, თუ როგორ და სად ხდებოდა ნათლისღება. ჩვენ ვიცით, რომ ვიდრე იოანე ნათლისმცემელი იქნებოდა დაკავებული ჰეროდე მეფის მიერ და შეყენებული საპყრობილეში, ანუ საკანში დაპატიმრებული, ასე ვთქვათ, იქამდე პარალელურად ნათლისღების საიდუმლოებას ქრისტეს და იოანე ნათლისმცემელი აღასრულებენ ერთ დროულად ოღონდ სხვადასხვა ადგილზე. და დრო და ადგილი და გეოგრაფიული ადგილმდებარეობა განაპირობა რამ? ნათელს სემდა ენონს მახლობელად სალემისა, რამე თუ წყალნი მრავლად იყვნეს. იოანესთან დაკავშირებით არის ნახსენები ასევე იოანეს სახარებაში, იოანე ნათლისმცემელთან დაკავშირებით. ესე იგი, პრაქტიკული მხარეც მნიშვნელოვანია, სადაც წყალუხვობა, სადაც ბევრი მდინარეა, სადაც იორდანია, სადაც ბევრი სხვა მდინარეა იორდანის გარდა, იოანეც იქ არის, ხალხიც იქ მიდის და იქ აღესრულება აი ეს საიდუმლოება. ანუ შეიძლება ითქვას, რომ პირველ ხანებში ქრისტეს დროს, იოანე ნათლისმცემლის დროს, მოციქულების დროს ტაძარში არ აღესრულებოდა ნათლისღება, ეს აღესრულებოდა იქ, სადაც წყალი იყო მრავლად. ჩვენ ვიცით, ფილიპეს მიერ, ფილიპე მოციქულის მიერ საქველმოციქულთა შეუწყება ეთიოპიელი საჭურისის კანდაკისის ნათლობის შესახებ, ასევე მდინარეში აღესრულება ეს. ანუ სადაც წყალი იყო, სადაც მოსანათლი ადამიანი იყო, ეს საიდუმლოება აღესრულებოდა სტიქიაში, უშუალო წყლის სტიქიაში, კერძოდ კი მდინარეში. ყოველთვის წყლით ხდება, რა თქმა უნდა. ასევე შეიძლება უდაბურ ადგილზე ქვიშითაც მოხდეს. ქვიშა დაიყაროს ადამიანს თავზე, თუკი წყალი არაა და ესეც ნათლობაა. შეიძლება ადამიანი მოინათლოს ინკუბატორში, ასევე ბავშვი თუკი ახალ შობილია და რაიმე პრობლემა აქვს, იქაც კი ნათლავთ. ასე რომ ამას მნიშვნელობა არ აქვს, სად აღესრულება იგი. შეიძლება ეკლესიის წიაღში, ემბაში არ მოხდეს და ეკლესიის კედლებს შორის, მაგრამ ნათლობა ყოველთვის ნათლობა, თუ კი სწორად არის წარმოთქმული ფორმულირება, თუ კი არის მირონცხება აღსრულებული, თუ კი შეფუცების ლოცვებია წაკითხული და თუ კი რა თქმა უნდა ხელდასხმული სასულიერო პირი აღსრულებს. მამა იაკობ, განბანვაზეც ვიხდი, თუ კი დრო გვექნება გადაცემაში, ბოლოს ასევე მინდა შეფუცების ლოცვებსაც შევეხო, ეს მნიშვნელოვანია ძალიან. რომ არ დაგოვიწყდეს. დიახ, შევეხოთ. უბრალოდ აი ორი წუთით, ორი სიტყვით ჩაგეკითხებით, აი განბანვაზე მაინტერესებს. მაგალითად, ადრე იყო ტრადიცია, რომ მესამე დღეს უნდა მომხდარიყო განბანვა, ან სამი დღის განმავლობაში მაქსიმალურად ერიდებოდნენ, რომ მირონ რამე არ მოხვედრო და სუფთა შენახულიყო. ეხლა დღეს შეიცვალა ეს ტრადიცია, ტაძარშივე ხდება განბანვა. ზოგჯერ იყო, რომ განბანველებიც ნათლიებად მიიჩნეოდნენ, აი ცოტა არეული იყო ადრე ეს ყველაფერი. ეხლა როგორ ხდება? დღეს როგორ ხდება? ოდითგანვე და რატომ იცვლება? იცვლება ხოლმე ეს? ეს ესე იგი ფოლკლორული მიდგომები იცვლება, მაგრამ ეკლესიის ტრადიცია და საიდუმლოება ნათლისღების არასოდეს არ შეცვლილა. ნუ შეიძლება ეს გამდიდრდეს. გამდიდრებაში რა იგულისხმება, ამასაც ვიტყვით, ანუ ტრადიციულად გამდიდრება რა აზრს გულისხმობს, ამასაც ვიტყვი, მაგრამ განბანვასთან დაკავშირებით ვიტყვი. ესე იგი,
ყოველთვის, როდესაც მირონცხება აღესრულება და ეს ყოველთვის აღესრულება, ბოლოს ერთ-ერთი ლოცვა არის ამგვარი, როდესაც მღვდელი ამბობს ნათელღებულ ხარ, ანუ მონათლული ხარ, მირონცხებულ ხარ, შემდეგ განწმენდილ ხარ, განბანილ ხარ, სახელით მამისათა, დაძისათა, დასულისა, წმინდისათა. შუბლზე, თვალზე, ყველა სხეულის იმ ნაწილზე, სადაც არის ცხებული მირონი და მღვდელი იქამდე ამბობს, ბეჭედი მონიჭებულა რსულისა მიერ წმინდისა, რა თქმა უნდა განბანს ასევე ემბაშივე. ანუ ჭეშმარიტი განბანვა, განბანა, ნათლობის დასასრულს ხდება და ნათლობისავე საიდუმლოებაში არის, ასე ვთქვათ, ტიპიკონურად ეს მოთავსებული, აი ეს სიტყვები. ამის შემდეგ მერე უკვე ფავს როგორ დაბანენ, ვინ დაბანს, ნათლია იქნება იქ, განბანელი იქნება თუ სხვები თუ ბებიაქალი, ამას მნიშვნელობა არ აქვს. ჩვენ უბრალოდ ვურჩევთ, რომ იმ საღამოს არ დაბანონ, თუ აუცილებლობა არ იქნება. ანუ სრულად არ დაბანონ, რადგან ნათელღებულია. მეორე დღეს, მესამე დღეს, ახლა სამი დღე რო ბავშვი არ დაბანოთ, ისედაც არ შეიძლება. ანუ განბანმელიც მიიჩნევა და როგორც ნათლია და არასწორია. ხო, იცით რა არის, ეს ტრადიციული სხვაობა იყო და ასე ვთქვათ, თანაბარი პატივი ქონდა მიმქმელსაც და განბანელსაც, მაგრამ არ უკარგავთ ამ პატივს, მაგრამ ნათლიობა სხვა რამ არის. და იქ ჩვენ დაკავშირებით მოისმენთ მომა იაკობ დაახლოებით 4-5 წუთი როგორ დარჩენია. მნიშვნელოვანია ის, რომ ესე იგი არსებობს ჩვენს წიაღში მართლმადიდებლურ ეკლესიაში ტრადიცია ლოცვისა, რომელსაც ჰქვია კვეთებულის ლოცვა, ყველამ ვიცით ეს. მნიშვნელოვანია ამის წარმომავლობა. ეს პირველ ყოვლისა დაიბადა დასავლეთის ეკლესიის წიაღში. ეს ტრადიცია, ამას ქვია ეგზორციზმის მსახურება, ანუ ეშმაკის განდევნის მსახურება და შესაბამისად კათოლიკურ წიაღში იღებს სათავეს ყოველივე ეს. და ამის აუცილებლობა ადამიანს, ამ მსახურების აღსრულების აუცილებლობა არ აქვს. და რატომ? ეს დაკავშირებული არის ნათლობასთან და ამიტომ მინდოდა აღმენიშნა ეს სწავლება. ნათლობის პირველი ლოცვის შემდეგ აღესრულება სამი დიდი ლოცვა, რომელსაც ჰქვია შეფუცების ლოცვა და ეს არის ყველაზე დიდი, ასე ვთქვათ, კვეთებული ეკლესიის მიერ დადგენილი, როდესაც უშუალოდ მღვდელი ესაუბრება ეშმაკს, ასე ვთქვათ, თუ კი ტექსტუალურად დავაკვირდებით, გამოვედ მისგან და ნურღარა მიიქცევი მაგისა, ნუ შემთხვევი მას, ნუცა დღისით, ნუცა ღამით, ნუცა შუა დღესა, ანუ არასოდეს აღარ მიბრუნდე მის წიაღში. და ძალიან მნიშვნელოვანი სიტყვებია: უწოდე შენი უძლური ძალი, ანუ გახსოვდე შენი უძლურების შესახებ, რამე თუ ღორთაცაზე და არა გაქვს ხელმწიფება, რადგანაც ღორებსაც კი ვერ გაუბატონდები შენ, არათუ ღვთის ხატა დაბადებულ ადამიანს. და ეს არის გახსენებული იმის გამო, რომ როდესაც ღადარინელი ეშმაკეული განკურნა უფალმა, ღორებში შესვლის უფლებასაც კი ითხოვდა ეშმაკე ქრისტესაგან. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და როდესაც ადამიანი დაფიქრდება იმაზე, რომ თუ კი შეიძლება ჩემზე აღსრულდეს კვეთებულის ლოცვა და აბსოლუტურად სხვა მოტივაცია აქვს ადამიანს, მაგალითად ძალიან ბევრი ვალი დაუგროვდა და ვალის გადახდის წინ ხომ არ ჩაიტაროს კვეთებული, ესეთი რამაც კი უთქვია ჩემთვის, რაღაცა ვერ წარემართა ისე და უშოთ ვერ დაოჯახდა და ასე შემდეგ, და ფიქრობს კვეთებულზე. უნდა გაახსენდეს ყველა ასეთ ადამიანს, რომ თუ კი ნათელღებულია, მას აღარ ჭირდება ამის აღსრულება, ამ საიდუმლოებაში თანამონაწილეობა და ის, რაც რა პირობაც მან დადო ნათლის ღების დროს, ის უნდა აღასრულოს. და ეს არის ყველაზე დიდი კურნება. რა პირობა დადო მან? განვეშორებით ეშმაკისაგან, ყოველთა საქმეთამისთაგან, ყოველთა მსახურთამისთაგან, ყოველთა ანგელოსთამისთაგან, ყოველთა სიბილწეთამისთაგან. ეცადოს ამის აღსრულებას, მსახურებას, მივიდეს წირვაზე. წირვაზე მეორე პირობა იდება. ამასაც ვამბობთ ჩვენ, რომ შეგიყვარო შენ უფალო ღმერთო ჩემ, ამას ვდელი ამბობს მართალია, მაგრამ ასევე თანამონაწილეა მგალობელიც, მედავისნეს და ყველა მაზიარებელი ადამიანი აი ამ სიტყვებისა და ამ პირობისა. შეგიყვარო შენ უფალო ღმერთო ჩემო, თავამტკიცებელო ჩემო, შესავედრებელო ჩემო და ძალო ჩემო. ეცადოს ქრისტეს შეყვარებას, წაიკითხოს სახარება, მივიდეს ეკლესიაში, ესაუბროს მოძღვარს, მიიღოს მისგან რჩევა, გახდეს ეკლესიის ცოცხალი წევრი და ყველაფერი დაალაგდება მის ცხოვრებაში. და რა თქმა უნდა, მას ეცოდინება ასევე შრომის მოყვარეობა და ეს მატერიალურ პრობლემასაც მოუგვარებს მას. და ყოველივე შეუძლებელი კაცთაგან შესაძლებელია ღვთისა მიერ. ეძიებდეთ და ჰპოვოთ თქვენ, ირეკდეთ და განგეღოთ თქვენ. აი ამას ამბობს უფალი და
შეუძლებელია, რომ უფალმა დატოვოს ესეთი ადამიანი, მაგრამ აი ამ მოტივაციას წინ უძღვის რა, რომ აი მივალ ახლა დავდგები და უშუალოდ რაღაც პერიოდი აი ამ მსახურების დროს კვეთებულის მსახურებაზე და მომიგვარდება პრობლემა. ეს არის ერთჯერად აქტთან დაკავშირებული მსახურება, რაც მაგიზმს უკავშირდება. აი ერთი შელოცვით, ანუ მისთვის ეს არის ერთი შელოცვა, ერთი შელოცვით, ერთი მისვლით, ერთი სანთლის დანთებით, ერთი ასე ვთქვა ტაძრის მონახულებით, არა მოლოცვით, არამედ მონახულობით, მონახულებით მომიგვარდება პრობლემა. ასე პრობლემები არ გვარდება. პრობლემები გვარდება, როგორც იოანე ოქროპირი ამბობს, ძალისაებრ ქრისტეს ბაძვით, ანუ ქრისტიანობით. ძალიან დიდი მადლობა, საინტერესო ყოველთვის თქვენი მოსვენა. სამწუხაროდ აღარ აღვაქვს თუ რომ გავარძიოთ. მომდენო გადაცემებში გვექნება უცნობად თქვენთან საუბრის საშუალება. მაყურებელს შევახსენებ წმინდა საირმეზე მდებარე წმინდა გრიგოლ ხანძთელის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური მღვდელი იაკობ მუჯირი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. და 9 საათიანი ლოცვის დრო ახლა ერთ სლოვნების ეთერში, ლოცვის შემდეგ მომდენო თემი და სტუმრით დაგვიბრუნდებით დაგველოდით. სათაშინა წმინდა იყავ სახელი შენი მოведინ სუფევა შენი იყავ ნება შენი ვითარცა სათაშინა ეგრეცა ქვეყანასა ზედა პური ჩვენი არსობისა მომეთ ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენნი ვითარცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა და ნუ შემიყვანებ ჩვენ განსაცდელსა არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან რამე თუ შენი არს სუფევა ძალი და დიდება მამისა დაძისა და წმინდისა სულისა აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ მიწყალე მე ღმერთო დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უჯულოება ჩემი. უფროს განბანე მე უჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე. რამე თუ უჯულოება ჩემი მე უწყი და ცოდვა ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის. შენ ხოლოსა შეგცოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ. რათა განმართლდეს სიტყვათაგან შენთა და ძლოს ჯასა შენსა. რამე თუ ესე რა უჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშამე დედამან ჩემო რამე თუ ესე რა ჭეშმარიტება შეიყვარე უჩინონი და დაფარონი სიბნისა შენისანი გამომიცხადენ მე მასხორო მე უსუბითა და განწმინდე მე განბანო მე და უფროს თოვლისა განსპედაკნე მასმინო მე გალობაი და სიხარული და იხარებნე ძვალნი დამდაბლებულნი გარემ მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უჯულოებაი ჩემნი ახოცე. გული წმინდა დაბადე ჩემთან აღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა. ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან. მომეც მე სიხარული მაცხოვარებისა შენისა და სული თამთავრობისა და დამამტკიცე მე. ვასწავლე უჯულოთა გზანი შენი და უღმრთონი შენ და მოიქცენ მიხსენ მე სიცხთაგან ღმერთო ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო იხარებდეს ენა ჩემი სიმართლესა შენსა უფალო ბაგენი ჩემნი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა რამე თუ უკეთუმცა გენება მსხვერპლი შემცა მეწირა არამედ საყვერთხი არ აქთნდეს მსხვერპლი ღმრთისა არს სული შემოსრული გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთთან არა შეურაცხოს კეთილი უყა უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღეშენენ ზღუდენი იერუსალიმისანი
მაშინგთან დეს მსხერპლის სიმართლისა შესაწირავი და ყოვლად დასაწველი მაშინ შესწირნე საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ ალილუია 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 დიდება შენ და ღმერთო ალილუია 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 დიდება შენ და ღმერთო ალილუია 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 დიდება შენ და ღმერთო ჩვენო დიდება შენ და ღვთის მშობელო ქალწულო გიხაროდენ მიმადლებულო მარიამ უფალი შენთანა კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა რამე თუ მაცხოვარე გვიშევ სულთა ჩვენთა უფალო დიდება შენ და გადაარჩინე და გამთლიანე საქართველო უფალო დიდება შენ და გადაარჩინე და გამთლიანე საქართველო უფალო დიდება შენ და გადაარჩინე და გამთლიანე საქართველო აბრუნდეთ პირდაპირ ეთერში ძალიან საინტერესო სტუმრით და თემით შეგახსენებთ ჩვენი სტუმარი გახლავთ საპატრიარქოს მრჩეველი ჯანდაცვის საკითხებში მედიცინის დოქტორი ბერიკო ბაზიერი დილომშვიდობისა ქალბატონ ბერიკო ყოველთვის ასიამოვნო თქვენი სტუმრობა ჩემთვისაც ასევე თქვენი დასტუმრობა მადლობა მიუხედავად იმისა რომ დედის რძე არის იდეალური საკვები ჩვილისთვის ჯანმომ გამოაქვეყნა ბოლო კვლევები სადაც აღმოჩნდა რომ 3-დან 2 ძუძუთი არ იკვებება რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს, საკმაოდ დიდი მაჩვენებელია, ხო? ძალიან ძუძუ მაჩვენებელია. დიახ. მე მინდა წავიკითხო პატარა მონაკვეთი ჯანმოს მიერ გამოქვეყნებული
ჩვილები უნდა იყვებებოდნენ მხოლოდ ძუძუთი ან მიიღონ მხოლოდ დედის რძე სიცოცხლის პირველი 6 თვის განმავლობაში ოპტიმალური ზრდის, განვითარებისა და ჯანმრთელობის მისაღწევად. ამასთან 6 თვემდე ჩვილების მხოლოდ 41% იყვებება ექსკლუზიურად ძუძუთი. რა წარმოადგენს ეს პრობლემა? რატომ მიუხედავად ამისა, რომ პროფესიონალები ამდენ საუბრობთ ამ თემაზე, ასე ხშირად საუბრობთ იმაზე, თუ რამდენად მნიშვნელოვანია ძუძუთი კვება. სად არის პრობლემა? რატომ ვერ გაიგეს მაინც ქალბატონებმა, რომ ასეთი მნიშვნელოვანია ბავშვისთვისაც და დედისთვისაც ძუძუთი კვება? ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში, რომ ამ თემას ეხებით და უბრუნდებით არაერთხელ თქვენს სტუდიაში. ძალიან დიდი პრობლემაა მართლაც. პირველ რიგში მინდა მადლობა გადაგიხადოთ მივესალმო ტელემაყურებელს და ეხლა პრობლემა, რომელსაც მინდა რომ ყოველ წუთს ლაპარაკობდეს, არა მარტო თქვენ, არამედ ნებისმიერ ტელევიზიაზე, სხვა ტელევიზიებიც ბევრს უნდა ლაპარაკობდნენ საერთოდ დღის განმავლობაში იმისათვის, რომ ადამიანმა, რაიმე ბერჯერ გითხოს ამაზე, ახაც ამ სტუდიაშიც და სხვაგანაც, რომ როდესაც ადამიანს გინდა შეაცვლებინო ქცევა რამე კარგისკენ, ასეთ შემთხვევაში 7 წყაროდან უნდა მიდიოდეს ინფორმაცია. ხა ჩვენ თქვი აღნიშნეთ, რომ ბევრს ლაპარაკობთ, მაგრამ ლაპარაკობ მაშინ, როცა თქვა თქვენ მიწვევთ ან ვარ მე კიდევ ერთ ტელევიზიაში და ეს არ არის საკმარისი. იმიტომ რომ რეპროდუქციული ასაკის ადამიანები შეიძლება არ უყურებდნენ სწორედ ამ ნიშურ გადაცემებს პროფესიონალურ შემთხვევაში. ამიტომ როცა გოგონა რჩება ორსულად, მას უნდა აძლევდეს ინფორმაციას ისეც მისთვის გასაგებენაზე ექიმი და ამაზე უნდა იხარჯებოდეს მინიმუმ თითოეულ კონსულტაციაზე 30 წუთი. ეს 30 წუთი უნდა იყოს აი კარგი კონსულტირების პირობებში მხოლოდ ამ ქალბატონისთვის და აი ეს კონსულტირება უნდა იწყებოდეს დაორსულების პირველივე ვიზიტიდან. და მან უნდა ყველა სამწუხაროდ არის რომ როდესაც ადამიანი გადაწყვეტს რომ შექმნას ოჯახი, ჩემი ყველაზე დიდი ოცნება აი საქართველოში თქვა რა დაინდა რომ დაინერგოს ეს გახალთის რომ ახალგაზრდა წყვილები ხა მე დამცინია ხოლმე ხშირად რომ ისე ჯურის წერა და ქორწინებამდე მილიონი და დიდი ხნით ადრეალ თხოლმე ისეთი მეგობრული ურთიერთობა არ აქვს მნიშვნელობა თუ გადაწყვეტს ორი ადამიანი რომ ერთად იცხოვროს და ისინი აპირებენ შემდგომში ხა რაღაც გამოსასწრებელი პერიოდებიც აქვს უნდა იყოს თუ აპირებენ ოჯახის შექმნან აბსოლუტურად გააზრებული უნდა ქონდეთ ყოველგვარი პასუხისგებლობა თუ უფრო კიდე ქვემოთ ჩამოვიწევთ მე მომხრე ვარ რომ თინეიჯერულ ასაკში და შემდეგ უკვე პირველ მეორე კურსზე როცა სწავლობენ სტუდენტებს ადრე ასეთ ყმაწვილქალობის და ვაჟობის პერიოდში უნდა იცოდნენ როდესაც იწყება რეპროდუქციული გარდაცვლის აი გარდატეხის პერიოდი რაც ჩვენ მეძახით ეს უკვე 13 წლიდან არის იმდო ვიცახი რა სკოლის პერიოდიდან გარკვეული დოზირებით უნდა შემოდიოდეს სწავლება იმ შესახებ რომ იცოდეს ადამიანმა რა ხდება მის ორგანიზმში რატო ხდება და რას ემსახურება საერთოდ რეპროდუქციული ჯანმრთელობა რომ გოგონა ჩამოყალიბდეს როგორც დედა და ვაჟი ჩამოყალიბდეს როგორც მომავალი мама რა ხა შეიძლება გაეცინოთ იმას აქშია ბავშვებს ამაზე მაგრამ მას ეს ისე უნდა მიეწოდო მისი დოზირი ფორმა უნდა იყოს ისეთი რომ ექიმთან ურთიერთობა და სამედიცინო განათლების მქონე ადამიანთან ურთიერთობა ეს მე პირადად მაგ გამოცდილა ბეთქო რაც დავაფიქსირე ერთ რვა ინსტიტუტში მქონდა რამდენიმე წლის უკან ერთ-ერთი საერთაშორისო ორგანიზაციის თხოვნით აი ესეთი კითხვა პასუხის რეჟიმში აინტერესებდათ რა არის მამაკაცის ფიზიოლოგია რა არის ქალის ფიზიოლოგია უნდა გენახათ თავიდან კანტი კუნტად 1-2 ადამიანი იყო და ბოლოს ლექცია რო თავდებოდა მახსოვს მაშინ ილიას უნივერსიტეტში კედლებზე იყო ხალხი ასული აინტერესებს, იმიტომ რომ მე ვიყავი საინტერესო. არა, ეს არის თემა, რომელიც ყველა საინტერესებს. ეს არის ძალიან ინტიმური თემა, ძალიან ფაქიზი, მაგრამ თუ შეხედავ რომ ადამიანმა იცის თავისი თემა ძალიან კარგად და შენ ისეთ კითხოს ვერც კი სვახშირად სადმე და შეხედავ რომ პასუხს გაძლევენ, გიხსნიან, ეს არის ძალიან კარგი. თუ ესეთი და თქვა და ან ფაკულტატური გაჩნდება, იმიტომ ხა მეუბნებიან რომ რაღაც მომზადდა განათლების სამინისტროში, ერთკვირიანი რაღაცა ისეთი ტრენინგის მსგავსი ლექციების კურსი რომ იყოს, იმიტომ რომ თვითონ გაინტერესებს მილიონი რაღაცა ჩივილი გიჩდება, არის ეს ნორმა, პათოლოგია, რაღაცა ისეთები ჩდება ადამიანის ორგანიზმში, მითხოთ სამ ინტიმურ სფეროში, რომ ეს კითხვებზე პასუხი, ამ კითხვებს პასუხი უნდა მიიღო. თავარია, აქ ეხლა არ მოხდეს ისეთ აი როგორც შეიძლება მე ერთ-ორჯერ მქონდა განათლების სისტემასთან შეხება და ყველა ადამიანი მზადაა ყველაფერი ასწავლოს. ეს ვერ გამოვა ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ექიმს რაც ნიუანსები და ცოდნა აქვს ამ სფეროში, ამის ეხლა ერთკვირიან ტრეინინგზე გადაცემა ან ტრენერის მომზადება ძალიან ძნელია, იმიტომ რომ ორგანიზმი უცნაურია და სხვადასხვა გვარი ჩივილები შეიძლება წამოვიდეს და ხშირად შეიძლება ერთი პროფილის ექიმაც ვერ გასცეს ბოლონდებას, უბრალოდ დამიცავს მიმართულებას, ად უნდა გადაინაცვლოს ამ შეკითხვის შემდეგ. ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ვინ იქნება აი ამ თემის მიმწოდებელი.
კატეგორიულად არ შეიძლება ის იყოს ძალიან კონსერვატორი და როგორ შეიძლება ამის ხსენება და იმის ხსენება. უნდა ილაპარაკო ყველა თემაზე, რაც უკავშირდება ამ სფეროს და შენ უკვე ხელში ყავს და გააქვს ფენა ადამიანების, რომლებიც იციან უთხო ჯოკ შექმნის დროს, რომ მათ გააჩნიათ რეპროდუქციული სისტემა. ეს სისტემა საჭიროებს გარკვეულ თვალყურის დევნებას, გარკვეულ სწორქმედებებს ქალისთვის განსაკუთრებით. ეხა თქვენ ეს ერთი სტატისტიკა მოყვებით, რომ ძალიან ცუდი რასაკვირველია, 51% ქალებისა მხოლოდ შობია, ვინც შობიარობს, აძლევს სუძუს ბავშვს ექსკლუზიურად 6 თვემდე. რატომ არის ეს 6 თვე? აი ხშირად ვამბობ ხოლმე, რომ ორსულობა მშობიარობის პერიოდი არ იწყება მარტო დაორსულებიდან და არ თავდება მშობიარობის დროს. მშობიარობის შემდგომ პერიოდი 42 დღე არის განსაკუთრებულად სახიფათო. აი თქვენ თუ გადახედავთ სტატისტიკას, კლიმატ საქართველოს და კლიმატ სოფლიოს, მშობიარობასთან დაკავშირებული ქალის გარდაცვალება ჩვენ დედათა ციკლს ვეძახით და დედათა სიკვდილის 95% დგება ლოგინობის ხანაში. წამყვანი მიზეზი არის სისხლდენა. ყოველთვის. აი ეს უნდა იცოდეს ადამიანმა, რომ ხიფათი შემცველიცაა და ძალიან საპასუხისმგებლოა. სიცოცხლესთან ასოცირებული პასუხისმგებლობა წარმოიდგინეთ და რა გარდა ამისა, ახალგაზრდებს ნაკლებად ესმით ხოლმე სიკვდილიში არც უნდა კონდეს ახლა ორსულ ქალს, მაგრამ თხილად უნდა იყოს. ამას იმიტომ ვამბობ, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სიფრთხილეს, თორეს მას კი არ ნიშნავს, რომ ცოდნას იმის შესახებ, რომ შეიძლება რამე საფრთხედად ყველაზე უკიდურესად ცუდი რისკები უნდა იცოდე და რის შეიძლება აი ამ რისკების შეჩერება. ეხლა მეორე ამბავია რა, რომ ესე იგი გოგონამ უნდა იცოდეს ერთი რამ, რომ მას აინტერესებს გარეგნობა, აინტერესებს ფორმა, სილამაზე, მცელი არ დარჩეს, კერძო ფორმა შეიცვალოს, ათასი რაღაცა. ყველა ცენტრისიც რა არის, რომ არ არსებობს ათასნაირი ეს ჩასაცმელებია, ხო, მშობიერობის შემდეგ რო შეიკრან და გამოიკრან და მუცლის ღრუს ისეთ ნაწილში მდებარეობს საშვილოსნო და გარედან ვერაფრით ვერ გაუწერებ მას ეწოლას და ვერ შეიკრავ და ვერც დააპატარავებ. ერთადერთი რაც საშვილოსნოს ბუნებრივ, აი შენ მშობიარობა მდელ მდგომარეობაში რომ მიყვანოს თან ძალიან სწრაფად და მართლა დააპატარაოს იქამდე, რომ არ დარჩეს მუცელი და იყოს აბსოლუტურად იდეალურ ფორმაში, არის ზუზუთი კვება. რატო? თითოეული ბავშვის, თითოეული მოწვის დროს გამომშავდება ჰორმონი ოქსიტოცინი, რომელიც კრავს საშვილოსნოს და იკუმშება, იკუმშება და ძალიან სწრაფად ჩადის, ესე იგი, მცირე მენჯის ღრუში და მუცელი ცხრება. ამას ვერც ვარჯიშით, ვერც ვერანი ფიზიოლოგიურ ჩვენ, აი ასე ამ ფორმით რო საშვილოსნო დაიბრუნოს თავისი მსხლის ზომისაა და უნდა გახდეს რაღაც გარკვე 42 დღეში ისნო და აბრუნდეს აი ამ მდგომარეობაში. პირველი დღეები განსაკუთრებით ძალიან სწრაფად უნდა შეიკუმშოს, რომ მერე დააბრუნდეს ამ მდგომარეობას. ეს თუ გოგონამ იცის და ამ ნაწილში განათლებულია, ის მიხვდება, რომ მისივე ფორმაში ყოფნას, იმიტომ რომ მეც მიმესალ იმას, რომ ხალი იყოს ფორმაში და უნდა ორსულობა და მშობიერობა არ ნიშნავს იმას, რომ 500 კილო გახდეს და მოიფლაშოს და რაღაცა საშინელებას და არ ვიცი. ამას მე მგონი უბრალოდ დაბრალები ხოლმე, თორე. ხო, აი ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ განწყობილებას. მეორე მომენტი გახლავთ ის, რომ ეხლა იცით რა, მე სულ ხშირად ვამბობ ხოლმე, რომ ექიმის პროფესია ძალიან ასოცირებულია ფსიქოლოგის პროფესიასთან. როცა შენ ელაპარაკები შენს პაციენტს ორსულს ამ შემთხვევაში, შენ წინ ორი ვარიანტია: ანზის დედა, ანზის ქალი. ამიტომ მთელი ხელოვნებაა, რომ შენი კონსულტირების პროცესი წარიმართოს თუ ქალთან საუბრობ, აი რაც ეხა მე ვილაპარაკე, მის გარეგნობას, ელამაზე, ფორმაში ყოფნა და ასე შემდეგ, აი აქ რა ნაწილში ჭირდება მას, უნდა მიეწოდო ეს ინფორმაცია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ბონუსი აქვს ამას, როგორც ქალისთვის, ასევე მე როგორც ბავშვისთვის, თუ დედას ელაპარაკებ, შეხედავ, რომ ქალია, რომელსაც თავისთავად კი არა ინტერესებს ბავშვის კეთილდღეობა უნდა, ხო? უკვე შემდგარი დედა. ისე ხდება ხოლმე, რომ დედაც და მამაც ხშირ შემთხვევაში, აი პირველ ბავშვზე მაგალითად, ქალი ძალიან სწრაფად შედის დედის ფუნქციაში, მამაკაცებს უჭირთ. უფრო ეგოისტები ხდებიან ხოლმე, იმიტომ რომ უცებ კარგავენ ცოლთან აი სიახლოვეს, იმიტომ რომ შვილზე გადაინაცვლებს. აი მეორე ბავშვზე უფრო მამები უკვე მამად ყალიბდებიან, საოცრებაა, რომ უკვე мама და შედის აი ამ ფუნქციაში. ანუ თანაბრად ეს ორი ადამიანი იზიარებს აი პირველი პერიოდის, ეხლა სულ ვამბობ ხოლმე, რომ დეკრეტული შეხვებულებაზე იყო ამას ძინა ძალიან სერიოზული დაავადება და როგორ მივიყოთ, რომ ეს მამაკაცაც კონდეს და ქალსაც. ხიფათი შემცველი იყო ჩანაწერი, რომ ყოფილიყო ორსულობის შეხვებებში და ბავშვის მოვლისთვის. რატომ? მე წინააღმდეგი თუმცა ასე დარჩა საბოლოო ჯამში, მაგრამ მე ვიყავი მომხრე, რომ ყოფილიყო, მაგრამ უმცირე შემოშა აღმოჩნდა ამ შემთხვევაში. ლოგინობის ხანა. ლოგინობის ხანა გახლავთ 42 დღე. როცა ქალის ორგანიზმში ძალიან რთული პროცესები მიმდინარეობს. შედედების სისტემა ისე არეული, რომ მის ფორმაში მოყვანა სჭირდება პირველი სამი კვირა განსაკუთრებით საფრთხილოა, ძიმი არ უნდა აწიო, უხერხული მოძრავი არ უნდა გააკეთო. აი ეს დაცულობის უმაღლესი პერიოდია ქალისთვის ეს პირველი სამი კვირა, იმიტომ რომ
ძალიან შედედებისკენ მიდრეკილია სისხლი და შეიძლება იქ ტრომბი გავარდეს. ამიტომ აი ძალიან საშიში მდგომარეობაა. ეს და იცოდეს კალბატონმა, უნდა უფრთხილდებოდეს, უნდა იქ ქცევის წესები იცოდეს და ძალიან მინდა რომ სამშობიერო სახლიდან მიდიოდეს ქალი ძალიან დიდი ინფორმაციით, რაც ნაკლებად ხდება ხოლმე. ხშირად ისე სტერილური მიდის, რომ ძუძუთი კვების წესი არ იცის. იმისათვის რომ თქვა ის ბონ რა თქვა სიკეთეები რაც მოაქვს უზუთი კვებას ქალმა განახორციელოს ზოგს უნდა მაგრამ არავინ არ ეუბნება ცხადვის განმავლობაში როგორ მოემზადოს ამისთვის ეხლა თუ ძუძუს თავს არ დაამუშავებ განსაკუთრებით პირველი მშობიარობის დროს და უმარტივესია თქვა აი გაწურული ვაფლის პირსაწმოდით ხო დილით უნდა დაიმუშაოს თრილები თუ არ დაიმუშავა და არ მოამზადა ძუძუთი კვებისთვის უცებ აღმოჩნდება რომ აქვს უზარმაზარი რაოდენობის ჯერ თავიდან ხსენი რომელიც ძალიან რთულად გამოდის ძუძუთი და ძუძუსთავიდან და შემდეგ უკვე მოდის რძის ძალიან დიდი ესეთი ხდება მოვარდნა რძის რაოდენობის ვიდრე დარეგულირდება რამდენი ჭირდება კონკრეტულ ბავშვს ეს თუ შეიძლება რაიმე პრობლემების შემქმნელი აღმოჩნდეს იმ შემთხვევაში თუ არ არის თავი მომზადებული ხა წარმოიდგინეთ რომ ხსენი რომელიც რთულად გამოდის და თავი არ არის დამუშავებული სადნიერება არის გახსნილი სადაც წებოვანია ეს ხსენი ძნელად გამოდის და აი ამ დროს იწყება ხოლმე მასტიტები ზო მაღალი ტემპერატურა იმ დროს ძე გროვდება ამიტომ არო აუცილებელია უნდა ახსოვდეს ყველა მიან გინეკოლოგს რომ აი როგორც კურნალობის ზედამხედველობა ძუჟი ორსული კურნალობას არ საჭიროებს. ეს არის კვალიფიციური ზედამხედველობა. ეს არის ჯანმრთელი პაციენტი, ვერც კი დავარქვე პაციენტს. ჯანმრთელი ადამიანი, რომელსაც სჭირდება კვალიფიციური მეთვალყურება, მაგრამ მას აქვს ფიზიოლოგია თავისი ორსულობის ოღონ ძალიან განსხვავებული ნორმისაგან. აი ამაშია საქმე. იქ მოდის ისეთი ფიზიოლოგიის ნიუანსები, რომელიც არ გავს ჩვეულებრივ ფიზიოლოგიას. აი მაგალითად, ორსულობის პირველ პერიოდში გვაქვს აუცილებლად დაბალი წნევა და გვაქვს მომატებული პულსის სიხშირე გული უფრიალებს ამას არ ენერგკურნალობა არ ჭირდება ეს რო არიყოს შეიძლება კარდიომიოპათია ჩამოყალიბდეს იმიტომ რომ 2.5 ლიტრი სისხლის მაგივრად იწყებს 4 ლიტრი სისხლი მოძრაობას აი ორგანიზმში ეს სისხლი განიდევნოს და გულში არ დაგროვდეს არ გაფართოვდეს ეს არის კარდიომიოპათია რომელიც ძალიან მძიმე დაავადება ამისათვის ორგანიზმი აფერთოვებს სისხლს ის გამო სისხლი ეცემა წნევა და აღშირებს გადატყორცნის სიხშირეს რომ დიდი ღანით არ გაჩერდეს სისხლი გულში ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მარტივი მაგრამ ექიმსაც უნდა ახსოვდეს და პაციენტსაც ან როცა ექიმი შეიარაღებულია ცოდნით ის ეუბნება რომ უგეშინეთ ეს ფიზიოლოგია ორსულობის და გაივლის შეეჩვით ამ მდგომარეობას იმიტომ რომ ეს არის თქვენი აი იმისათვის რომ წარმატებით წარიმართოს ეს ორსულობა და პრობლემები არ შეექმნა მაგრამ თუ ექიმი ეს არ იცის იწყებს ხან ვალერიანის ძირებს ასმევს ხან რამე დამამშვიდებელს რომ ეს პულსი დაიწეს და პულსი თუ დაიწია დიდხანს გროვდება დიდი რაოდენობის სისხლი გულში და შეიძლება მერე მოცულობა შეიცვალოს, ფორმა შეიცვალოს. არ შეიძლება წნევის მოსამატებელი საშუალება მიცე, იმიტომ რომ თავური ხეობა ცოტახარ უჭირს ან დაბალი წნევის ციარული, ეს ნორმაა ორსულობის პირველ პერიოდში. იმიტომ რომ ორგანიზმს ჭირდება სისხლის დიდი რაოდენობა, იმისათვის რომ ბავშვი სწორედ გაზარდოს ცხადვის განმავლობაში, ყובה ჭირდება სისხლის მიმოქცევის განსაკუთრებული და სხვა რეჟიმი ჭირდება. მაგრამ ეს უნდა ახსოვდეს მიან გინეკოლოგს თვითონ არ დაფეთდეს აი ამ მე არ ვაყენებ ჩემ კოლეგებს ხო შეურცხოს, მაგრამ უნდა მუდმივად ახსოვდეთ, რომ აი ასეთი ტიპის მეთვალყურებას მინიმალური ჩარევა, მინიმალური მედიკალიზაცია და ბევრი ლაპარაკი. ბევრი ლაპარაკი, ახსნა, იმდენი უნდა ელაპარაკო თითოეულ ტრიმესტრზე, მას იმიტომ გავაკეთე გადაცემა შემდეგ პულსზე, რომ აი ეს ნიუანსები პირველ ტრიმესტრში რა ხდება, უნდა იცოდე რომ შენი შვილი შეგიყვარდეს, როგორც ადამიანი, ჩასახვის წუთიდან. ის იზრდება და გადის დაბადებამდე ერთთან ბავშვობა შენთან ერთად თანაცხოვრებით. აი ყველაზე საყვარელი პერიოდია, ყველაზე დაცული შვილი, რომელიც გინდა რომ შეგვერდით გავდეს და გაგირბის რაღაც პერიოდის შემდეგ შენშია. აი აი შეიძლება მოუარო, შეექმნა იდეალური პირობები და გააკეთო ყველაფერი, რაც შენზეა დამოკიდებული. მე უკვე ცხოვრებაში აღარ არის შენზე ბევრი რამე დამოკიდებული, იმიტომ რომ დამოუკიდებელი ადამიანია, დამოკიდებული არჩევანია და შენ ვიდრე შენთან არის, აი მაქსიმუმი დამისცე. ასეთივე პერიოდი ძუძუცხვების პერიოდი. ანუ ჩვენ ისე ვამბობთ რას რომ ადამიანი უნდა იცოდეს რატომ ემზადება, რომ შობიარობა და ძუძუთი კვება ეს არის ერთი მთლიანი პერიოდი. ამას ჭირდება ანატომიური და ფიზიოლოგიური მომზადება და რასაკურველია ბიჰევიერი თავში გინდა შენ რომ უნდა აჭამო აუცილებლად რძე და ეს რძე საჭიროა იმისათვის რომ შენ იყო ძალიან კარგად, იმიტომ რომ შენ ჯანმრთელობა სწორედ აი პირველ 6 თვეში აუცილებელია 42 დღე შენია. ხო 18 დღე გრჩება ბავშვისთვის თქვათ გადაანაწილო მაგ 42 დღე შენ ჯანმრთელობა სჭირდება ის უზუთი კვება რომ შენ დაბრუნდე ფიზიოლოგიურ მდგომარეობაში ეს ძალიან მნიშვნელოვანია ზოგი ეგოისტია თავის თავზე ფიქრობს თავის ჯანმრთელობაზე ამიტომ შესაძლებელია ყველაფერი ეს ვერ მოუყვე 30 წუთში მაგრამ კიდევ მეორებ ვინზი შენს წინ თუ დედა თუ ბავშვი და დედა თუ ქალი
ეხლა შეიძლება ბავშვს, ბავშვს შენაძლევ უნიკალურ იმუნიტეტს. Და ყველაზე მთავარი რაც არის, ეხლა ყველაზე ცუდი მაჩვენებელი რაც ჩვენს გვაქვს და მსოფლიოშიც არა უფრო ჩვენი პრობლემაა, მხოლოდ 10% მშობიარეების, როგორც აღმოჩნდა ერთ-ერთი დიდი კვლევის დროს, რომელიც საერთაშორისო ორგანიზაციებმა ჩაატარეს, 10% მიიღავთ, როგორ არის წესი, იმ მშობიარებს თუ არა ქალი, მომენტალურად დედის ორგანიზმზე უნდა გადააწვინო ახალშობილის შიშველი, ვიდრე ჭიპლარი გადაიჭრება და ჭიპლარის გადაჭრის შემდეგაც. Და მაქსიმალურად უნდა ეცარო დაახლოებით, მიაფარო რაღაც ვარ შეცივდეს, 1 საათის განმავლობაში დედასთან იყოს. ის მაშინვე, წარმოიდგინეთ, გამოდის თუ არა, იწყებს ხოხვას და მიემართება ძუძუსკენ და ეძებს დრილს, რომ დაიწყოს წოვა. აი მაგ მომენტში ჩათვალეთ, რომ 80%-ით ქალი დაცულია სიზარცის გდენისაგან, იმ წუთში იწყებს საშულოსნო შეკუმშვას, მომენტალურად გამოდის მომყოლი და ეს პერიოდი მიდის, აი როგორც ბუნებაში ფიზიოლოგიურად ხე მშობიარობა სხვა რავინ არ აკონტროლებს და სამშობიარო სახლები ხო არ დგას ძუძუმწოვრებში. მშობიარობენ, ისე უხიფათოთ და არაფერი პრობლემები არ აქვს. ანუ ბუნებასთან მიახლოებული პროცესია. ბევრი რამის გამო. ეს პროცესი გარდა იმისა, რომ შენ სიზარცის დენისგან გიცავს, ბავშვი პირველ იმუნიტეტს იღებს აი თავისი ხსენისგან, ამავდროულად უნიკალური რამ ხდება. მშობიარობა მადლობა ღმერთს, რომ 99.9% საქართველოში მიდის სტაციონარში, ხო? სტაციონარს აქვს თავისი პლუსები, რომ კვალიფიციური მედპერსონალი ხდება, მაგრამ აქვს მეორე, ნოზოკომიალური, ანუ სტავატყოფოში და აგრესიული ინფექცია. რომელიც ყველგან არის, რაც არ უნდა იცავდე, მაინც გაქვს. თუ იქ რამე ინფექციური შტამი არსებობს, ყველაზე აგრესიულია. გარდა ამისა, ბავშვისთვის ის რაც ჩვენთვის პათოგნომური ან არაპათოგნომური გარემო, ანუ არა ინფექციური და არა საშიში მიკრობებით, იმ ჩვილისთვის ყველაფერი საშიშია. რასაკეთებს ეს გადაწოლა? დედის კანზე არსებული ბაქტერიები, როგორც ჯარისკაცები, აი ესე შეეხვევს ესევე ბავშვის ორგანიზმს და უკეთებენ ჯავშანს, რომ ის დაცული იყოს ყველანაირი ინფექციისაგან. აი წარმოიდგინეთ, რამდენ რამე საკეთებს ის მშობიარობის დროს, ძუძუთი კვებასთან მიყვანა, მილიონ რამე საკეთებს დედისთვის, ბავშვისთვის, როგორც დაცულობის პლაცდარმს, ასევე, ნუ, საბოლოო ჯამში უძლიერეს იმუნიტეტს აცლებს. აი ეს პირველი ხსენი არის უნიკალური იმუნიტეტი და ჩვენ ახლა ამ ვირუსების როგორ ეშინია, აქაც ვხედავთ, რომ თვითონ დედის რძედაც მინდა ორი სიტყვა თქვა, ჩვენ დედით რო არ გვაქვს უნიკალური სითხეა, რომელიც გავსიც ბუნებაში არ არსებობს, იმიტომ რომ აი ზუსტად იცის რა ჭირდება იმ კონკრეტულ ბავშვს. მას შემდეგაც კი როცა დედაშვილი დაშორებული ერთმანეთისაგან, ბავშვს თუ რამე პატარა ინფექცია მოდის, დედის ძეში ჩდება ის, რაც კონკრეტულად იმ ინფექციას აი ამ ბავშვისთვის ჭირდება. ეს არის უნიკალური ერთობა დედაშვილის და ვერანაირი წამალი, ვერანაირი თანამედროვე მედიცინა და მეცნიერება ამას ვერასოდეს ვერ შეცვლის და ამოუხსნელი ფენომენია საერთოდ. ისეთი სხვადასხვა გვარია დილის და შუადღის და საღამოს რძეც კი ისეა დალაგებული, როგორც ჭირდება ბავშვის ორგანიზმს. როგორც შეიძლება ადამიანმა იცოდე, რომ შენ შვილ შეიძლება მუდმივი, აი შემდგომი მთელი ცხოვრებისთვის საჭირო იმუნიტეტი მიაწოდო და ამაზე თქვა უარი. ეს არის წარმოუდგენელი, მე არ წარმომიდგენია, რომ ქალმა იმშობიაროს. ერთადერთი უჭირთ იმის გამო, რომ ბევრი ვერ ეჩვევა ფსიქოლოგიურად წოვის პროცესი, იმიტომ რომ არ არის მკერდი მომზადებული, ტკივა. ამ ტკივილს პატარა გოგონები ვერ უძლებენ. ეს საშინელი დისკომფორტია, თან იმშობიარო, თან დეპრესიული ხარ, თან იქ თავს რთული სითხე მომატებულია, ისე და ცოტა ნევროზულები არიან. ქალბატონებს განსაკუთრებული ესეთი პირობები ჭირდებათ. სადაც პატარა გოგონები არ უნდა აჩენდნენ ჩემი აზრით შვილებს, როდესაც მზად არ არიან ამისთვის. რეალია, დედობა, ხო, ნამდვილად ესია, მე ადრეც თქვი თქვენთან, რომ იმეც კი რომ ვაკვირდები, ხო, 20 წელს გძა პატარა, ამით ხადახან ფიქრობ ხოლმე, იმიტომ რომ აი მე ხვდები ეს რა ბედნიერება, აი წლები გადის, მე უკვე შეხვდები, სხვანაირი დედები არიან. ეხა თქვენ რაც ბძანით, რომ ევროპაში არის დუდკებს ვერ 6 თვემდეო, შეიძლება შემთხვევაში თქვენ იცით, რომ მარტოხელებს ბევრი აჩენენ შვილებს და მათ უნდა იმუშაონ. აი გააცოდი ამბავი, რომ აქ უკვე შემდგარი ადამიანია, რომელსაც ან თანამდებობა, რაღაცა სერიოზული სამსახური აქვს, რომელშიც უნდა გავიდეს და აი აქ ფერხდება დუდკების საკითხი. ამიტომ მე მაინც მიმაჩნია, რომ იმ ქვეყნებში უფრო მეტად არის დაცული ქალისუფლებები და უფრო დიდხანს უნდა რჩუნდებათ ხელფასი და უფრო დიდხანს არის, მაგრამ ზოგი ვერ ჩერდება სახლში უკვე ისე მიჩეული ამ თავის რუტინას და რეჟიმს ცხოვრების და ვერ ათვიცნობიერებს, რომ იმ ბავშვის უთითიკობა რამდენად მნიშვნელოვანია. თქვენ უბრალოდ არც უნდათ, აი საქართველოში მაგალითად მე მომისმენია ერთი გოგოსგან, რომ უთქვამს, რომ აი არ შემიძლია რა. აი არ შემიძლია და всё, დასრულა, ну აი არ შეუძლია. იცით რა, ისევე როგორც აი აბორტის შემთხვევაში მე შეთვამბობ ხოლმე, მამაკაცის როლი არის წამყვანი.
ესე იგი, მე ხშირად მქონია წყვილებთან კონსულტირების თუ და საუბარი მქონია ხშირ შემთხვევაში, თუ დიდი ვადის ორსულობაზე გადაწყვეტილებას იღებ, რომ გაიგეთ რა აბორტი, რაღაც გავა, ნუ გადაწყვეტეს, იმიტომ რომ ბევრი შვილი ყავთ, მე კიდევ დამცველი, ნუ 1000 მიზეზების გამო. დედისა და მამის საუბარს, მიუხედავად იმისა, რომ დედის წიაღშია ბავშვი, თანაბრად ისმენს. ისე როგორ ელოდება მამისაგან ხარდაჭერას და გაჩერის შემდეგ მithumetes, რომ ზუზუთ იყება, რომ საჭიროა მისთვის დედა უნდა. დედის გულისცემა მისთვის, აი წარმოიდგინეთ, რომ არ ქსიამონებს, მაგრამ შენგან გაჩენილი შვილი ითხოვს პირველ პერიოდში, რომ არ შეეშინდეს ამ სამყაროში და მარტო დამოუკიდებლად ყოფნის, მაშინ რაც გამოდის დედის ძიახიდან. გულისცემა, რომელსაც მთელი ცხოვრება უსმენ და მისთვის არის ყველაზე სანუკვარი ხმა. ამიტომ ძუძუთიკების დროს, როცა ის შენთან ერთად იმყოფება, ის არის განსაკუთრებულად მშვიდად. მისი ნერვიული სისტემა, ფსიქიკა ყალიბდება უნიკალურად, თუ შენ ამას აკეთებ. და ჩვენ ძალიან ბევრ ამის ვაკეთებ, რაც არ გვინდა, მაგრამ შვილისთვის ვაკეთებ და მithumetes თუ ეს შენთვისაც ძალიან სასარგებლოა, მე ვფიქრობ, რომ უნდა გააკეთო. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეხა მეორე ამ ბრამიდოდა კიდე თქვენთვის მეთქვა, რომ უნიკალური დანიშნულება აქვს. ექვს თვემდე ძუძუთიკობას ექსკლუზიურად ატოლსავენ ხას. მოგახსენებათ, მშობიარობის შემდეგ წყდება ციკლი. და ამიტომ ქალი ვერ გებულობს, რომ შეიძლება დარჩეს ის ორსულად. ეს არის რასაკვირველი არასასურველი ორსულობა პირველ 6 წლის განმავლობაში, ხიფათის შემცველიც, იმიტომ რომ ორგანიზმი არ არის მზად ახალი ორსულობისთვის, იქ ენდომეტრიუმი არ არის ბოლომდე აღდგენილი. აი წარმოიდგინეთ, აი ეს არის პერიოდი, როცა მაქსიმალურად არ არის სასარგებლო, მე მომხრება რომ სულ გაჩინონ შვილები, მაგრამ პირველი წელიწადი მაინც ორგანიზმს უნდა მიეცა გონზე მოსვლის საშუალება. აღდგენის. საერთაშორისო სტანდარტია, რომ 2 წელი უნდა იყოს მშობიარობიდან ახალ დაორსულებამდე, რომ ორგანიზმის სრულფასოვანი ენდომეტრიუმი აღედგინოს და დაიბადოს კიდევ ერთი ახალი ჯანმრთელი ბავშვი. მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ დაორსულდები და აბორტი გაიგეთო. სასურველია, რომ იყო დაცული. ყველაზე იდეალური დაცვა არასასურველი ორსულობისაგან არის ზუზუთიკვება. თან ინარჩუნებს შენ მას გარეგნობას, სტანდარტებს, რაც გითხარით ახლა თქვენ. ბავშვს აჭმევ და უნიკალურ იმუნიტეტს აცლებს და შენ გაქვს სიმშვიდე იმ, რომ არასასურველი ორსულობა, ეს ხადაღა შიზოფრენიამდე მიდის ადამიანი, რომ უცებ აი ციკლი არ აქვს, ვერ გებულობს ორსულად, არის არ არის ორსულად, სულ ორსულად გონია თავი და ეს კონფლიქტი იწვევს წყვილებში და 1000 გაუგებრობა ოჯახში ბევრი რამის გამოდგება ხოლმე. 6 თვის განმავლობაში თუ შენ ძუძუს აჭმევ ექსკლუზიურად სამპირობაა საჭირო. როცა მოითხოვს ბავშვი კვებას და არავითარ 4-5 საათის ინტერვალებით, 3 საათზე მეტ ინტერვალს არ გააკეთებ და ბავშვი ითხოვს ამ პერიოდში ძუძუთი კვებას, ღამის განმავლობაში არ გააკეთებ 6 საათზე მეტ ინტერვალს და არ ჩაუმატებს სხვა საკვებს, არ წყალი არ ჭირდება, იმიტომ რომ ძეში უამრავი რაოდენობით წყალია, 95.5%-ამდე ქალი არასასურველი ორსულობისაგან დაცულია. 6 თვე სრული სიმშვიდე, არა კონტრაცეპტივი, არა არაფერი არ გჭირდება და ხარ მშვიდად, ბედნიერად შენს ოჯახში, შენ შვილთან ერთად. აი მეტი რა შეიძლება მოგცეს ერთმა ძუძუთი კვებამ. ამისათვის საჭირო კიდევ ვიმეორებ, რომ ანატომიურად მზად იყოს მკერდი, იმისათვის დისკომფორტი არ შეუქმნას, ამას ჭირდება ფრილების მომზადება და მეორე მომენტი შინაგანი გადაწყვეტილება და პასუხის გებლობა. პასუხის გებლობა ძალიან ბევრ რამეზე. ძალიან კიდე ხა შეიძლება ერთი გადაცემა გაგხდეთ. ძალიან დიდი მადლობა. დავიჩაგდეთ მამაკაცები, მაგრამ სასიამოვნო იყო თქვენი მოსვლა. ყოველთვის საინტერესო თქვენი მოსმენა ჩვენს ტელემოყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი სტუმარი გახდათ მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი საპატრიარქოს მრჩეველი ჯანდაცვის საკითხებში ვერიკო ბაზიარი. მცირე ვიდეო რგოლის შემდეგ კი მომდენო თემით სტუმრი დაგებრუნდებით დაგველოდეთ.
Brundit, Birda Peretashi, Zalin Center, Sustumbrit, and Movarjishet, Eletam Panic, Hatashisham, Gurta, Dil Shobisam, Didi Madlovarum, Hart, Chinese Tumari, Prince Madlova. Jansarit Horobis, the sound of his soul brought the wind to our at Quen. Madlova. Rasnishna, Jansarit Horobis, the Sazoga, the Quendro Guru, Jansarit Horobis, the Rora component of his Ganshet Geba. Piro Rixi, Jansarit Horeba, I said, is ალბათ სამი მთავარი კომპონენტი, რომელიც ყველა უნდა შევეცადოთ, რომ დავიცოთ, ეს არის სწორი კვება, რეჟიმი, იმიტომ რომ ძილი ძალიან მნიშვნელოვანია და ვარჯიში. ალბათ აი ეს სამი კომპონენტი, როდესაც არის ადამიანის ცხოვრებაში, თავისუფლად შეგვიძლია ვთქვა, რომ ჯანსაღი ცხოვრების წესით ცხოვრობ. Და აუცილებლად უნდა დავამატო აქვე, რომ ძალიან ბევრი ადამიანი, მით უმეტეს საქართველოში, გვიყვარს ვარჯიშის დაწყება ახალ წლამდე და სანამ ზაფხულის პერიოდი მოვა. ხოლო წონისთვის. წონისთვის და აი რომ რაღაცა საღამოს კაბაში ჩავედიო, ან საცრო კოსტიუმი მოვირგო. Და აი ამიტომ მინდა ვთქვა, რომ ეს არ არის მხოლოდ ვარჯიში, აქ აუცილებლად უნდა იყოს სწორი კვება და რეჟიმი. ძილი ძალიან ბევრ მაიცის თქვენმა სტუმარმა ცხოვრებაში ძალიან სასარგებლო რჩევები საუბრო და პრინციპში ერთ და იგივეს ვამბობთ, უბრალოდ ყველა თავისი მხრიდან, მაგრამ ეგ არის ყველაფერი. ხო, რეჟიმიც აუცილებელია, სადაც არის ძილი მოწესრიგებული, კვება, დღეში სამჯერ დაახლოებით მაინც ერთ და იგივე დროს, იმიტომ რომ ახლა ყოველას უკვე გადატვირთული გრაფიკი აქვს და ვერ ვასწრებთ ალბათ ხო ზუსტად 9 საათზე ვისაუზმოთ, 2-ზე ვისადილოთ და ვივახშმოთ 7-ზე, მაგრამ მეტნაკლებად აი ეს რეჟიმიც თუ არის დაცული, ძალიან კარგია. აი თქვენ 4 წლიდან აქტიური სპორტსმენი ხართ, ასე ვთქვათ, ხო? Ну, უფრო 6 ალბათ, ხო? თავიდანვე ასე ჯანსაღი ცხოვრების წესით დაიწყეთ თუ შემდეგ უკვე ცოდნა რომ მოგემატათ რომ რაღაც სხვადასხვა ინფორმაციებს რომ გაეცანით, გამოცდილება რომ მიიღეთ, მერე ჩამოგიყალიბდათ ეს ასე სწორად ცხოვრების. Კი, აი ბოლოს რაც თქვენ აღნიშნეთ და აი ცოტა უკან რომ გადავახვიო, 4 წლის ასაკში, როდესაც ჯერ კიდევ უკრაინაში დაიწყეთ ვარჯიში, დედა იქიდან არის და იქ ცხოვრობდით. რა თქმა უნდა, ჯერ ვთამაშობდი და არ ვიცოდი საერთოდ რა იყო ჯანსაღი ცხოვრება და სპორტიც არ ვიცოდი რა იყო. ეს 4-დან 6 წლამდე გაყვარებენ სპორტის სახეობას. შემდეგ ნელ-ნელა
გავყევი ამ სპორტის სახეობას და მე დამეხმარა ძალიან აი ამ უნარჩვევების ჩამოყალიბებაში ჩემი სპორტის სახეობა, იმიტომ რომ ხატრული დანვარჯიში არის ძალიან მკაცრი სპორტის სახეობა სხვა სპორტის სახეობებთან შედარებით, სადაც აუცილებლად უნდა ყოფილიყავი გამხდარი, უნდა ყოფილიყავი მოწესრიგებული, გამომშრალი, ვარჯიშობდით დღეში 7-8 საათს, როდესაც ნაკრებში ვიყავით და ეს სხვა სპორტის სახეობებისგანაც განსხვავდება და უკვე როგორც აი უნარჩვევა გამომიმუშავდა დაახლოებით მახსოვს 10 წლის ასაკში, აი დედაც მეუბნებდა რომ უკვე შენ თვითონ ამბობდი რომ ამას არ შევჭამ, ამას შევჭამ, მაშინ თან ჯერ Google-იც არ იყო რაღაცა ვეძებდით ამ 10 წლის ასაკში. ხო, აი უკვე მახსოვს რომ მეც ვცდილობდი გამეგო, აი ვაშლი რატომ არის უკეთესი საღამოს და სიტყვაზე არა რაღაცა ან მაიონეზი რატომ არის უარესი ვიდრე არაჟანი. აი უკვე ეს ინტერესი მქონდა. მე რა თქმა უნდა ბევრად მარტივი იყო ყველაფერი, გაჩნდა Google-ი, საძიებელი სისტემა და აი სხვათა შორის სპორტს რომ ვანებებდი თავს ნაკრების კარიერას რომ ვასრულებდი, აი სუმშიოდა და ვამბობდი რომ სპორტს რომ დავანებებ თავს, კლავ უნდა ვერაზე იყო ჩვენი დარბაზი და პეკინის გავლით მივდიოდი ხოლმე სახლიდან დიდი ღომში ცხოვრობდი და იქ იყო საცხობები და სულ ვიძახდი რომ ახლა რომ მოურჩები ამ კარიერას, აი აქაც შევალ, იქაც შევალ, იქ ამას ვიყიდი, იქ იმას ვიყიდი, მაგრამ რომ დავანებე სპორტს თავი, ვერ მივეკარე თკბილს. აი უკვე გამომიმუშავდა, რომ აღარ მინდებოდა თკბილი, არ ვჭამ დღესაც ტორტებს, პურს ძალიან იშვიათად, ისიც აი თუ შოთის პურია მხოლოდ და აი ამის თქმა მინდა, რომ სპორტი დამეხმარა აი ამ უნარჩვევების ჩამოყალიბებაში. დღესაც ანასტასიასაც ასეზრდით, ხო? ვცდილობთ, ხო? ვცდილობ ხო, მაგრამ ახლა ბავშვები ბევრად უფრო განსხვავებულები არიან ვიდრე ჩვენ. ჩვენ როგორ გვყვეთენ, რომ არ შეიძლებოდა, არ შეიძლებოდა და ანასტასიას შემთხვევაში ანასტასიამ ახლა დაანება სპორტს თავი. აღარ მინდაო და ყובას ხო, რაც შეეხება ვცდილობ რომ ვასწავლო და რაც მთავარია ჩემთვის, ვცდილობ რომ თვითონ გაიგოს ეს თორე. ჩვენ კი გვაქვს სახში ჯანსაღი საკვები, მაგრამ სახს იქით ხომ არის სკოლაში ბუფეტი, მაღაზია ხო და თავარია ჩემთვის რომ რაც შეიძლება მეტი ვესაუბრო რომ გაიგოს რატომ არის უკეთესი სწორი ყובה და არა სიტყვაზე. აი ქალბატონები ყოველთვის განსაკუთრებულად ხომ აკვირდებით და უყურებთ რომ აი როგორ გამოიყურებით და ფიზიკურად რომ ამაზად უნდა იყოს აუცილებლად. მამაკაცებიც უფრო მეტად ქალბატონებზე მაქვს ახლა აქცენტი გაკეთებული. აი მე მაინტერესებს ჯანსაღი ცხოვრების წესი და ის ყველაფერი ვარჯიში და რაზეც ახლა ვსაუბრობთ. რამდენად არის ამ ყველაფერთან კავშირში, რომ აი ფიზიკურ სილამაზეს ფრულის ხო? აი ფიზიკურად ძალიან ლამაზად გამოიყურება თუ ადამიანი ვარჯიშობს და ჩანსაღი ცხოვრების წესი ცხოვრობს. ეს მაგალითი ძალიან კარგია. აი ფაქტი სახელზე გვაქვს. ჩვენი სახით, მაგრამ აი ყველაფერი რამდენად არის ეს კავშირში? კი ბატონო, ეს არის ესეთი რაღაც რგოლი, სადაც ერთი კომპონენტი რომ ამოვაგდოთ, ძალიან რთულია მიაღწიო მიზანს. რა თქმა უნდა, ერთადერთი რაც შეიძლება დაეხმაროს ადამიანს, ეს არის გენეტიკა. აი ამ შემთხვევაში მხოლოდ შეიძლება რაღაცა ერთი კომპონენტი ამოაგდო და არ დაეთყოს ადამიანს, მაგრამ აი მარტივად რომ თქვათ, იმისთვის რომ გამოიყურებოდე ლამაზად და ფიზიკურად იყო ფორმაში, არ არის მხოლოდ საკმარისი ხო რომ გახდე და რაღაცა არ ჭამო შეიძლება ორი კვირა, მაგრამ იქ ხელს ჭირდება ენერგია, ხელს ჭირდება ლამაზი კუნთის ფორმა, რასაც თქვენ ამბობთ. ამიტომ აი რაღაცა პატარა რეცეპტივით ვიტყვი, აუცილებლად ადამიანმა უნდა ივარჯიშოს და თუ ვარჯიში მას არ უყვარს, ასეთი ადამიანებიც არსებობენ, უბრალოდ ფეხით სიარული, ესეც ვარჯიში, აი ბევრს გონია რომ დარბაზში თუ არ მივედი, ესე იგი არ ვარჯიშობ. უბრალოდ ფეხით სიარულიც მთავარი, აი აქ კომფორტული სპორტული ფეხსაცმელი, სწორი ძირი იყოს შერჩეული, იმიტომ რომ ესეც ძალიან მნიშვნელოვანია კუნთებზე, ფეხის კუნთებზე, თუდად რო არ აისახოს. მაგალითად ფეხით სიარული აუცილებლად ძალიან კარგია, რაც უფრო ადრე დგება ადამიანი, მით უფრო სწრაფად იწყებს ის, უფრო სწრაფად უფრო კარგი მეტაბოლიზმი ექნება მთელი დღის მანძილზე, ანუ ნივთიერებათაც უფრო სწორად მოასწრებს დღეში 3ჯერ ყובה გადაანაწილოს და აი ხშირად მესმის ხოლმე რომ აი ვერ ვიკლებ, აი დღეში ერთხელ ჭამ და მაინც ვერ ვიკლებ, აი ეს არის ძალიან ცუდი. და ნუ აი როგორც თქვით, ამასთან ერთად რეჟიმიც აუცილებელია და ნუ სპორტ დარბაზში კიდე თუნდაც ესეც განვავრცოთ ვარჯიშებსაც. სოფიო ჯანდაძის ორგანიზაციამ ჯანმრთელობა განსაზღვრა როგორც ფსიქიკური, ფიზიკური და სოციალური კეთილდღეობის ერთობლიობა, ხო? აი თქვენ შემთხვევაში მაგალითად ну მე არ მეგულება ბევრი ესეთი თქვენერი პოზიტიური და ხალისიანი სპორტსმენი და ტელეწამყვანი. აი რამდენად მნიშვნელოვანია განწყობა ამ ყველაფრისთვის, რომ ეს ყველაფერი დანარჩენი შეძლო. აი თუ ადამიანს განწყობა არ გაქვს. აი იგივე ინსტაგრამზე ხა მე ძალიან აქტიური
თვალყურს ვადევნებ ხოლმე, ხო, თქვენს გვერდს ძალიან მომწონს. შვიდდები, ბევრ რაღაცას ვგებულობ, ბევრ რაღაცას ვწავლობ. აი, სულ პოზიტიური ხართ. როგორ ახერხებთ, რომ ყველა ადამიანს ხო გვაქვს ჩვენი პრობლემები, ცხადია, ხო, ჩვენ სოციალური არსებები ვართ და ძალაუნებურად რა, ბევრი გარემო ფაქტორები ჩვენზე ცუდად მოქმედებს, მაგრამ როგორ ახერხებთ, რომ ამ ყველაფრის მიუხედავად სხვა ადამიანებს ეს ტვირთი და სევდა არ გადასცეს და მუდმივად ყოველთვის იყოთ პოზიტიური? ეს გეხმარებათ, აი ეს ვარჯიში და ცხოვრების წესი გეხმარებათ ამაში? რა თქმა უნდა, პირველ რიგში დიდი მადლობა, ძალიან სასიამოვნოა. და რა შეეხება აი განწყობას, რა თქმა უნდა, მე და დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი ადამიანი, ვინც ახლა გვიყურებს და ცოტას ვარჯიშობს, ანუ უბრალოდ თუნდაც ფიზიკურად იტვირთება, შეიძლება არ ივარჯიში, მაგრამ აი სახლში რაღაცა სახლის საქმეები აკეთო. და თუ გქონიათ, აი ალბათ ყველა მიხვდება და იგრძნობ სადღაც იპოვის თავის თავს, აი რაღაცა კარგ ხასიათზე მოდიხარ, როგორც კი ფიზიკურად იტვირთები. ჯერ ერთი საუკეთესო ანტიდეპრესანტია, იმიტომ რომ ტვინი ეგრევე ითიშება იმ პრობლემებისგან, რაზეც სიტყვაზე ფიქრობს ადამიანი დღის მანძილზე. იქ უკვე შენ ცოტა იღლები, იქ ფიქრობს სწრაფად თუ მოძრაობ, რა უნდა გავაკეთო, ხო, რო კოორდინაციაზე ფიქრობ. ეს ძალიან კარგი საშუალებაა, ფიზიკური ნებისმიერი აქტივობა. არ არის აუცილებელი ვარჯიში იყოს, ფეხით სიარული, სახლის დალაგება, არ ვიცი, იქ წავედი ბავშვს მივაკითხე, სწრაფად მოვიყვანე. აი ესეთ ფიზიკური აქტივობა და კი აუცილებლად დადებითად მოქმედებს. შემდეგ აქ ცოტა კიდე ადამიანმა ფიქრობ თავის თავზეც უნდა იმუშაოს და აი საკუთარი თავი ცოტა მე აი მართლა თამამა ჩემილია თქვა, გამოვწრთვენი ალბათ რომ უარყოფითი რაღაცა პრობლემები კი არის, რა თქმა უნდა, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ყველას გვაქვს, მაგრამ აი რაღაც ის იქით, ანუ მივიღე, მაგრამ ჩემში არ ვტოვებ ამას. გაატარეთ. ხო, აი ვცდილობ რომ აი მივიღე, რაღაცა ავწონეთ, დავწონეთ გადაწყვეტილება, მივიღეთ და დავტოვეთ, ხო, უკან. ცხოვრება გრძელდება, ყოველ დღე ახალი შანსია, ახალი შესაძლებლობები და რთულ პერიოდში გვიწევს ცხოვრება, მაგრამ აი მაქსიმალურად უნდა შევეცადოთ ეს მოახერხოთ. და ვფიქრობ, რომ ყველა ადამიანს შეუძლია თავის თავში აი ეს გამოიმუშაოს. და რაც შეეხება კიდევ მე ძალიან მეხმარება ჩემი სამსახური, მე მუშაობ პატარა ბავშვებთან და აი ისინი არიან ჩემი რა ვიცი ენერგიაც და აი ყველაფერი, იმიტომ რომ ქეთი რამდენად დაინტერესებულია ახალგაზრდობა, აი შენი შეხედულებთ, რასაც ახლა ხედავ მხატვრული ტანვარჯიში და აი ზოგადად როგორც ერი საქართველოს, რამდენად სპორტულები ვართ ასე ვთქვათ და ჯანსაღი ცხოვრებით მაცხოვრებელი ხალხი. რა შეეხება მხატვრულ ტანვარჯიშს და ზოგადად სპორტზეც ვისაუბრებ, ძალიან დიდი ინტერესი არის საზოგადოების მხრიდან და ძალიან მიხარია, ძალიან ბევრ პატარა ბავშვს თვითონ უნდა სიარული და ამას სხვათა შორის ხელი შეუწყოს სოციალურმა ქსელმა და ქსელში პატარ-პატარა ვიდეორგოლებმა. იმიტომ რომ ეს აკადემია. მოდი ვთქვა, იმიტომ რომ გადაჭედილი ადგილები არასდროს არ არის, ყოველთვის ვიღაც წუწუნებს რომ ვერ მოხდა. დიახ, ხაი ესეთი რაღაცა არ ყოფილა, ეხლა ერთი ფილიალი დავამატეთ და ადგილები არ გვაქვს და ეს ძალიან მიხარია. მიხარია კიდევ რომ შობლებს მოყავთ, ამბობენ რომ აი აუცილებლად მინდა რომ ბავშვი იყოს ჯანსაღი, ჯანმრთელი, დაიტვირთოს, ცოტა გაჯეტებს მოვაშოროთ, რაც ძალიან დიდი პრობლემა. და რა შეეხება ხა სპორტს, ზოგადად პანდემია მე მგონი მთელ მსოფლიოს დაანახა და აი როგორც თქვენ თქვით, ჯანდაცვამაც აღიარა ეს რომ თუ ადამიანი არ არის სპორტული და არ ცხოვრობს სწორად, ხო აი პანდემიის პირობებში მით უმეტეს გამოჩნდა ეს პირდაპირ ურტყავს ჯანმრთელობას, ანუ ვარჯიში და ჯანსაღი ცხოვრება, აი ეს სამი კომპონენტი, რეჟიმის სწორი კვება და ვარჯიში არის ჯანმრთელობის საწინდარი და ამიტომ ვფიქრობ დღეს ისე როგორც არასდროს არის პოპულარული სპორტი და ჯანსაღი ცხოვრება. დიდი მადლობა სასიამოვნო რჩევებისთვის. თქვენს დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში სტუმრობისთვის. ჩვენს ტელემოყურებელ შევახსენებ, რომ ტანმოვარჯიშე ტელეწამყვანი ქეთი ხატიაშვილი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. მცირე ვიდეორგოლის შემდეგ მომდენო თემით დაგიბრუნდებით და ყველა დაგველოდეთ. Thank you.
ბრუნდებით ეთერში სტუმრებთან ერთად. ტრადიციულად 14 მაისს ღვინის კლუბის ორგანიზებით ახალი ღვინის ფესტივალი 2022 გამართება. სწორედ ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან. ფესტივალის ორგანიზატორი ნათია გაჩიჩილაძე და მეღვინე რეზი ცეცხლაძე. დიამშვიდობისა. მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები. ამ ტრადიციულ ფესტივალზე კითხვით დავიწყოთ, აი რამდენი ხანია არსებობს ეს ფესტივალი, რამდენი წელია მოდიხართ და როგორ ტარდება წლიდან წლამდე? მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მსმენელს. 2010 წლიდან დაიწყეთ ფესტივალი, აგერ უკვე მე-13 ფესტივალია და წლიდან წლამდე მუდმივად ვითარდებოდა. წელს ახალი ღვინის ფესტივალი ტრადიციულად მაისის მეორე შაბათს იქნება, 14 მაისს, 11-დან 6 საათამდე იქნება ფესტივალი. წლევანდელ ფესტივალზე უკვე რაც ვიცით, წარმოდგენილი არის 64 დიდი კომპანია და მცირე მეწარმეობა, გაზრდილი მეწარმეები ბაზარზე. აი ამ კვირაში დავასრულეთ მცირე საოჯახო მარნების სადეგუსტაციო ნიმუშების გასინჯვა და უკვე ორშაბათს გამოვაქვეყნებთ, რამდენი მარანი მიიღებს მონაწილეობას ფესტივალში. აი რამდენად რთული იყო 2019, 2020, 2021 პანდემიიდან გამომდინარე ყველასთან ერთი და იგივე შეკითხვა, რომ ყველასთვის ხელი შემხლელი იყო, რა თქმა უნდა, პანდემია. თქვენთვის როგორ ჩაატარეთ ეს ფესტივალი იმ წლების განმავლობაში? სხვათაშორის კი, ძალიან რთული იყო. 2019 წელი იყო ბოლო ფესტივალი პანდემიამდე. შემდგომ უკვე ვფიქრობდით, რა შეიძლება გაგვეკეთებინა. პირველი, რაც გადავწყვიტეთ, იყო ონლაინ ღვინის ფესტივალი. ონლაინ ის როგორ გამოდის, საინტერესო. სამდღიანი ფესტივალი იყო, ძალიან საინტერესო. ჩემთვის ყველაზე საყვარელი ფესტივალია, სიმართლე რომ გითხრათ. იქნა გამომდინარე, რომ სამი დღის მანძილზე ყავდა ორი წამყვანი, რომლებიც ესე ონლაინ ჩართვა იყო Zoom-ში მეღვინეებთან და ოჯახებიდან გვერთვებოდნენ. რიგ შემთხვევებში იყო ესეთი ამბავი, რომ ხდებოდნენ ოჯახები დიდი რაოდენობა, თან ეს ბაბუიდან მოყოლებული შვილიშვილით დამთავრებული და 10 წუთის მანძილზე ისინი საუბრობდნენ თავის მეღვინეობაზე, ღვინოზე, როგორ დაამზადეს და ამ ფესტივალმა ჩვენთვის ძალიან სასიამოვნო იყო. მთელი დღე გადიოდა Zoom-ში მეღვინეებზე ინფორმაცია და ეს კავშირი იყო ძალიან ახლო, მიუხედავად იმისა, რომ იყო ონლაინ. შემდგომ უკვე მოთხოვნიდან გამომდინარე, რადგანაც კლავ მაისის ფესტივალი არ ჩატარდა პანდემიის გამო, ჩავატარეთ ჩარშან 27 ნოემბერს. ერთგვარად მოვასწარეთ, იმიტომ რომ შემდგომ მალევე აფეთქება დაიწყო და ჩავიკეტეთ ისევ. თუმცა იმაზე კარგი შედეგი დადო, ვიდრე ველოდით. მაგრამ ეხა უკვე რაც არის ნამდვილი ფესტივალი, 14 მაისი იქნება, რასაც ელოდება და შევგერცნებით ყველა. რა თქვენთან მექნება კითხვა? რას ნიშნავს თქვენთვის ღვინო? საქართველოს არის ამ კულტურის უძველესი მხარე, ხო? უდიდესი და უძველესი ტრადიცია გვაქვს. საკმაოდ პასუხის დიდი პასუხისმგებლობასაც მოითხოვს, ხო, რომ ამ რეგიონ ამ ხარეში იყო მეღვინე. აი თქვენთვის რას ნიშნავს ეს? საინტერესო. ეს მხოლოდ ალკოჰოლური სასმელი არ არის თქვენთვის? არა, რა თქმა უნდა, ხო, ეს მხოლოდ ალკოჰოლური სასმელი არ არის და მხოლოდ თრობის საშუალება არ არის ღვინო. ბევრი რაღაც არის. ღვინო გვეხმარება ადამიანებს, რომ დავსხდეთ, ვისაუბროთ, ასე ვთქვათ, გული გადაუშალოთ ერთმანეთს. ოდნავ, როდესაც ალკოჰოლის ეფექტის ქვეშაც ვართ, უფრო თამამები ვხდებით. ზედმეტადაც გადავუშალოთ. ხანდახან ზედმეტადაც გადავუშალოთ ხოლმე, მაგრამ ამას რო თავი დავანებოთ, უფრო ცოტა სხვანაირი ალკოჰოლური სასმელია, სხვანაირი სითხეა, უფრო კეთილშობილი სითხეა. და არ ვიცი, ჩემთვის ბევრ ამას ნიშნავს, ეს არის ჩემი პროფესიაც, ეს არის ჩემი ჰობიც, ეს არის ჩემი დღიური რუტინაც, ასე ვთქვათ, ყველაფერი ერთ სითხეშია მოქცეული და ასე ვთქვათ, შეყვარებული ვარ ამ სითხეზე და ძალიან მეგობრული სითხეა. თუ მეგობრულად მიუდგები, თუ არამეგობრულად მიუდგები, შესაბამისად ძალიან არამეგობრული იქნება და ცოტათაც მოგეპყრობა. და არ ვიცი, კიდევ ერთხელ მინდა თქვა, რომ რაღაც ბალანსი არის, როგორც ყველაფერში საჭირო, ასევე ღვინოში საჭირო, მის მიღებაში და მასთან ურთიერთობაში. არ უყვარს ძალიან დიდი დოზით, იმიტომ რომ შეიძლება მობეზრდეოდნავ და არ უყვარს კიდევ დიდი დოზით მიღება, ასე ვთქვათ. აი რეზი, მე რამდენად იღებ ფესტივალში მონაწილეობას და აი ზოგადად რამდენად მნიშვნელოვანია მსგავსი სახის აქტივობები მეღვინეებისთვის და აი ღვინის უფრო რა პოპულარულებისთვის, თუ შესაძლებელია ასეთ სიტყვის გამოყენება საქართველოს მასშტაბით, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ღვინო ისედაც პოპულარულია ჩვენ ქვეყანაში. ძალიან საინტერესო არის თვითონ ფესტივალი იმ ხრივ, რომ ფესტივალზე
შესაძლებელია, რომ სხვადასხვა ადამიანებს გაესაუბრო, სხვადასხვა ზომის ბარნებს შეხვდე. Და მაშინ, როდესაც მე მეღვინეობა მევენახეობის მიმართულებით სწავლობდი აგრარულ უნივერსიტეტში, ბოლო კურსზე ჩვენ დავამზადეთ ღვინოები და გამოვიტანეთ 2019 წელს, მახსოვს, ახალი ღვინის ფესტივალზე ეს ღვინოები. Машин იყო ჩემი პირველი შეხება ღვინოსთან, სადაც მომეცა საშუალება რომ გამეს ეს ღვინოების შემეთავაზებინა ხალხისთვის, მათ გასინჯეს კარგმა მეღვინეებმა, უბრალოდ მომხმარებლებმა და შემდეგ შეაფასეს და ასე ვთქვათ, უკუ რეაქცია დაგვიბრუნეს. ამის შემდეგ დღეს უკვე ნათიასთან ერთად მე ვარ კომისიაში, სადაც ვარჩევთ პატარა მარნებს, სინჯავთ ღვინოებს, გავსინჯეთ დაახლოებით 400-მდე ნიმუში საქართველოს თითქმის ყველა კუთხიდან და ამ გასინჯვას და ამ ასე ვთქვათ დეგუსტაციას აქვს კონსულტაციის სახეც და ჩვენ ასე ვთქვათ ამ ჩანაწერებით ვცდილობთ რომ იმ მეღვინეებს რომლებიც არიან დამწყები მეღვინეები დავეხმაროთ მივცეთ რჩევა გავსინჯოთ მათი ღვინოები თუ რაიმე კითხვა ექნებათ ნათიასთან პირდაპირ რეკომენდაცია პირდაპირ კავშირში არიან და როდესაც სინჯავთ ამ ღვინოებს ჩვენ მხოლოდ ვიცით ჯიში და ნუ შესაბამისად დანომრილი არის ეს ღვინოები, არ ვიცით წარმოებელი, არ ვიცით რეგიონი, ვიცით უფრო სწორად, არ ვიცით წარმოებელი და თვითონ ბრენდი. ამ ღვინოებს სინჯავთ, უწერთ კომენტარებს, პოზიტიური კომენტარის შემთხვევაში პოზიტიურს, თუ რაიმე ასე ვთქვათ გარეშეტონია ღვინოში, თუ ისე არ არის როგორიც ბაზარს უნდა და როგორიც უნდა იყოს ჩამოყალიბებული კარგი ხარისხიანი ღვინო, შესაბამისად წერთ რომ ამ ღვინოს ეს აქვს, იმ ღვინოს ის აქვს და როგორ მოიქცნენ და შემსაბამი უკვე დეტალურად ნათიასთან გადადიან ხოლმე. და არ ვიცი, საკმაოდ ნორმალური ნიმუშები შემოვიდა წელს, საკმაოდ კარგი ღვინოები იყო. ფაქში დაყენებულიც იქნება და ისე კასშიც დაყენებულიც. თუ რაღაც ესეთი კონკრეტული მიმართულება ფესტივალზე კონკრეტული მიმართულება არასდროს არ გქონია. ანუ ნებისმიერი მეღვინისთვის, დიდი კომპანიისთვის თუ მცირე მეწარმესთვის არ აქვს მნიშვნელობა როგორი ტექნოლოგიით დაამზადებს ის ღვინო. ყველა ადამიანისთვის არის ღია კარი, როგორც სტუმრისთვის არის ღია, ასევე არის კომპანიებისთვის და მცირე მეწარმეებისთვის. აქ ჩვენ არ ვყოფთ, იქნა გამამდინარე რომ მხოლოდ ქვევრის ღვინის პოპულარიზაცია რა თქმა უნდა მთავარია, იმიტომ რომ არა მარტო საქართველოს, არამედ მსოფლიოში თუ რაიმით დავიმკვიდრებთ თავს, ეს იქნება ქვევრის ღვინო. იქნა გამამდინარე რომ მთელი მსოფლიო აწარმოებს და ეს ქვევრი არის უნიკალური და ქართულია, რაც მთავარია. თუმცა არის, ანუ კარგი ღვინო არა მარტო ქვევრში მზადდება, არამედ არის სხვადასხვა ტექნოლოგია, სადაც ანუ მეღვინის არჩევანია ეს, რომელსაც ჩვენ უკვე ვიღებთ და არანაირი პრობლემა არ გვაქვს. აქედან გამომდინარე, ყველანაირ ღვინოს წააწყლებით, ყველა რეგიონიდან, ძალიან ბევრი რეგიონიდან შემოვიდა ღვინოები საოჯახო მარნების განსაკუთრებით. თავად რომ მეღვინეები წარადგენენ თავიანთ ღვინოს? კი, რა თქმა უნდა, როდესაც მეკითხებიან, ზოგჯერ არის ხოლმე შეკითხვა, რომ ვინ წამოვიდეს, ხომ არ არის ვიღაცა, ხომ არ ერთგვარად ავიყვანოთ ვინმე ადამიანს, ვინც ისაუბრებს ჩვენ ღვინოზე. თუმცა ყოველთვის ვურჩევ ნებისმიერ მეღვინეს თუ კომპანიას, რომ თავისი ღვინო წარადგინოს მეღვინეს, რომელმაც მთელი წლის მანძილზე დრო გაატარა მასთან ერთად. იქიდან გამომდინარე, რომ ფესტივალზე მოდიან არა მარტო უბრალოდ ამომსვლელი გასართობად ადამიანები, ეს არის მთავარი, რომ იქ ამოდიან ღვინის ბარებიდან, რესტორნებიდან, ღვინის მწერლები, დიახ, არა მარტო ქართველები, უცხოეთიდანაც ძალიან ბევრი ჩამოდის, წლიდან წლამდე ელოდებიან, ბლოგერები, მწერლები, იმპორტიორები, რაც მთავარია და აქედან გამომდინარე, რომ მეღვინე უნდა იყოს ადგილზე, რომელიც წარადგენს თავის ღვინოს ისეც, როგორიც არის რეალურად. და კითხვების შემთხვევაში ადეკვატურ პასუხს გასცემს. კი, რა თქმა უნდა, ამას სხვა ვერ უპასუხებს და აქედან გამომდინარე, ჯობს ყოველთვის ჯობს რომ ღვინოსთან იყოს მეღვინე. აი, ხშირ შემთხვევაში ისე ხდება, აი რეზი უფრო შენთან მექნება ეს შეკითხვა. აი, დამდემოვნებელი უფრო მეტია ყოველთვის ვიდრე გამკეთებელი და არავინ არ კითხულობს ასე თქვა სუფრასთან ჩამომსხდარი ხალხი, რომ ეს ღვინო ვინ გააკეთა, უბრალოდ დავლიოთ და მორჩა დავაგემოვნოთ. აი, როგორ ხედავ, რამდენად უყვართ შრომა ადამიანებს, მეღვინეები რამდენად არიან წამოწეული ასე ვთქვა წინაპლანზე და როგორ ხდება ეს ყველაფერი? ან დავლიოთ, გვიხარია, გვინდა, სიამოვნებს, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს ვიღაცამ უნდა გააკეთოს. მეღვინეები არსებობენ თუ არა საქართველოში?
კაი კითხვა, რადგან დავწუროთ უფრო სწორად, რა გავაკეთე. რადგან მე ვთვლი, რომ შემფასებელი ბევრია. მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ სწორად შეფასდეს ღვინო. Да იყოს ყველა ის ეტაპი გათვალისწინებული და ყველა ის კონდიცია, რომელიც საჭიროა ღვინის დასაწურვოთ და გასასინჯოთ და ასე ვთქვათ დასაღვინებლად. დღევანდელ დღეს მე რა პრობლემასაც ვაწყდები, თან მინდა რომ თქვა ეს. არის უფრო ხშირად სომელიეების მხრიდან და იმ ადამიანების მხრიდან, სერვისის მხრიდან, რომლებიც უშუალოდ უკვე მომხმარებელთან საუბრობენ, მათი მხრიდან არასწორი შეფასება ღვინის. ხშირად იციან ხოლმე, რომ ამ ღვინოს ამ ჟავიანობას მოუმატებდი, იმ ღვინოს იმ ჟავიანობას მოუმატებდი, ამას იმაში გავაკეთებდი, ამას ამაში გავაკეთებდი. რაც არასწორია. რეალურად ჩვენ უნდა შევაფასოთ ის პროდუქტი, რაც დღეს გვაქვს და რაც მოცემულია ჭიქაში. და არა იმაზე მეღვინეს რა უნდა გაიკეთებინა ამაში. და როგორ უნდა მოქცეულიყო, რადგან ეს უკვე მეღვინეზე არის დამოკიდებული და უკვე მეღვინემ უნდა გადაწყვიტოს და თავისებურად გაიზარდოს ვინმე. თან ალბათ გემოვნების საკითხიც არის, ხო? ზოგი ჟავიანობა მოსწოს, ზოგს ნაკლები, ზოგს სტანინი სიამოვნებს. კი, ზუსტად ეგრე არის და მოკლედ, ხო, შეფას მე ცოტა გადაუხვია, ხო, მე მგონი კითხოს თუ არა ისე. ზუსტად ეს კითხვა იყო და მინდა რომ კიდე მინდოდა ისიც რომ წლიდან წლამდე მეღვინეები იზრდებიან, მეღვინეებს აქვთ პროგრესი, მათ აქვთ შესაძლებლობა იგივე ღვინის ფესტივალზე რომ გაისაუბრონ უფრო დიდ მეღვინეებს, გამოცდილ მეღვინეებს, ხალხს და მიიღონ მათგან რჩევები და უკვე რეაქცია და ერთმანეთში გაცვალონ ინფორმაცია რაც თავარია. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ და დანარჩენი 14 მაისს. შევისწრებით 14 მაისს. გეწვიოთ. დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის კიდევ ერთხელ. ტრადიციული ფესტივალი, ნახალი ღვინის ფესტივალი 2022, 14 მაისს გამართება. თემასთან დაკავშირებით ფესტივალის ორგანიზატორი ნათია გაჩიჩელაძე და მეღვინე რეზი ცეცხლაძე საუბრობდნენ და აი ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი გადაცემა. დასრულდა. დაგემშვიდობებით, ბედნიერ დღეს გისურვებთ. ხვალამდე გემშვიდობებით, დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ნახვამდის.